საღამოშვიდობისა მეცხრე არხის ეთერშია სატელევიზიო დებატები კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტების მიერ წარდგენილ მერობის კანდიდატებს შორის მე რუსლან გვარამაძე ვარ. გადაცემა მომზადებულია პროექტის აირჩე ქალაქის მერი ფარგლებში, რომელსაც ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის USAID-ის და IFES-ის დაფინანსებით ახორციელებს. გადაცემაში მონაწილეობას იღებენ ახალციხის მერობის კანდიდატები. გადაცემის დაწყებამდე მონაწილეთა რიგითობა კენჭისყრით გავარკვეთ და თანმიმდევრობით წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს: ბატონი გელა დემიტრაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ბატონი გიორგი კოპაძე, ქართული ოცნება, ქალბატონი ნატალი სისვაძე, ბლოკი არასაპარლამენტო ოპოზიცია, ბატონი გოჩა ათოშვილი, სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს ხმა და ბატონი ზაზა ნათენაძე, ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია. საღამოშვიდობისა მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მობრძანებისთვის. მისასალმებელი სიტყვისთვის კანდიდატებს მიეცემათ ორი წუთი, სულ სტუმრები სამ შეკითხვას უპასუხებენ დღეს გადაცემაში, რისთვისაც მათ სამ-სამი წუთი დაეთმობათ. ყოველი შეკითხვის შემდეგ თუ რომელი მათგანს მოუნდა კომენტარის გაკეთება, ამისთვის მათ მიეცემათ ერთი წუთი. ყოველი პასუხის შემდეგ იცვლება რიგითობა უკვე მინიჭებული ნომრის მიხედვით და ყველა მათგანს ეძლევა საშუალება, რომ იყოს პირველი პასუხის გაცემის დროს და ბოლოს ყველა კანდიდატს მიეცემა დასკვნითი შემაჯამებელი სიტყვის წარმოთქმის საშუალება, რისთვისაც ასევე ორი წუთი დაეთმობათ მათ. კი ბატონო, გადავიდეთ მისასალმებელ სიტყვაზე, რისთვისაც ორი წუთი გაქვთ თქვენ და ბატონ გელა გისმენთ. მოგესალმებით, მიესალმებით ჩემს კოლეგებსა და ოპონენტებს, მიესალმებით ჩემს ახალციხელებს. გადავწყვიტე მე და ჩემმა გუნდმა, რომ მე გავხდებიყო კანდიდატი ლოკალური ეროვნული მოძრაობის ახალციხის მერობის არჩევნებში. და ნაბჯი დიმედი ჩემი თანამოქალაქეების მხარდაჭერისა, იმიტომ რომ მე პირდაპირ ვიტყვი დამოვიდებ მის თქმას, მაშინ ახალციხეს დამოუკიდებლობა გავაკეთე. უამრავ ადამიანს შევხვდი იმ პერიოდში, როდესაც მე ვიყავი ახალციხის ხელმძღვანელ პოსტზე, ვიყავი ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელი და ვფიქრობ და იმედი მაქვს, რომ ახალციხელება დაინახეს ისაც მე გავაკეთე, რაც მე შეძელი, რაშიც უშუალოდ ვიყავი ჩართული, ამას ვგრძნობ მე შეხვედრაზე, ამას ვგრძნობ მე ყოველდღიურად, როდესაც ადამიანს ვხვდები და მაქვს დიდი იმედი მათი მხარდაჭერის. და ახლა ნუ პროგრამაც ახლა უნდა დიახ, მოკლედ რასაც მოვაზრებ შეგიძლიათ. Ну ძალიან კარგად ვიცი და მესმის ის პრობლემები, რაც ახალციხეში შეას, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ჩვენი მოღვაწეობის დროს, მაგრამ ძალიან ბევრი რამ დარჩა გასაკეთებელი და მე აი ძალიან კარგად ვიცი, რაც უნდა გავაკეთო. ძალიან კარგად ვიცი, რაც უნდა გავაკეთო, ისაც რომ ახალციხე გამიტანდეს მრავალხრი, როგორც ეკონომიკურად, ისე ხალხის სოციალური მდგომარეობაც გაუმჯობესდეს. ნუ პირველ რიგში ყურადღება, რა თქმა უნდა, მივაქცევ ტურისტული ინფრასტრუქტურას და თანდები პროექტებს. გულისხმობ სასმელი წყლის წყალანირების, სანიაღვრე არხების მოწესრიგებას ახალციხეში და რა თქმა უნდა, პარალელურ რეჟიმში უნდა გაკეთდეს სხვა. ძალიან კარგია, რომ გრანდიოზული პროექტების დაიგეგმოს და გაკეთდეს, ეს ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს და რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ჩვენ გავაკეთებთ ჩვენი თანამოქალაქეების ჩართულობით და მათთან ერთად. კი ბატონო, 20 წამი დაგჭირდათ, მარგრამ თქვენი პროგრამის არჩენო პროგრამის წარდგენისთვის კიდევ ცალკე დაგეთმობათ დრო. თუ დაასრულეთ, მაშინ გადავიდეთ მეორე მონაწილესთან, ბატონ გიორგი კოპაძე. გისმენთ ბატონ გიორგი. მოგესალმებით. ხარი დღეს ვიყავთ ამ სტუდიაში და მოგვ საშუალება მომართო ჩემ მოსახლეობას, ჩემ ახალციხელებს. მე მინდა ვაწუხრა, რომ მოვალი პოლიტიკური ზონის წარმომადგენელი და პოლიტიკური ზონიდან მიყრი ჩემს, რომელმაც მომუტანა საქართველოს თავისუფლება, რომელმაც განთავისუფლა ინდია, რომელმაც განთავისუფლა ბევრი სფერო ზეწოლისაგან და ყველა ჩვენი ნაბიჯი ამ პოლიტიკური ზონისაც და ჩემიც მიმართული იქნება ადამიანებისაკენ. ყველა ადამიანი ახალციხეშიც, მთელ საქართველოშიც იგრძნობს იმ კეთილ დღეებას, რომელსაც პირდება მათ ქართული ოცნება. ეს იქნება მიმართული მათი ოჯახებისკენ, მათი ჯანმრთელობისკენ, მათი შვილების სწავლისაკენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან ბევრი ამის გაკეთებას ვაპირებთ ახალციხეში, ამას მე შემდგომ მე საარჩევნო ჩემ პროგრამაში მოგახსენებთ, მაგრამ მე უნდა თქვა ერთი რამ, რომ ქალაქში იქნება წესრიგი, იქნება სისუფთავე, იქნება ადამიანების შორის სიყვარული და ჩვენ დავთესავთ აი ამას ადამიანებს შორის. ჩვენ შევცვლით იმ მენტალიტეტს, რომელიც ამ 9 წლის განმავლობაში იყო ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ ქალაქშიც კარგად იყო და წარმოდგენილი და ამის გათელი მაგალითი ვარ მე პირადად თვითონ. კიდევ ერთხელ მოესალმები ჩვენ ძვირფას მოქალაქეებს და მიმართავ, რომ აუცილებლად მოვიდნენ არჩევნებზე,
თითოეული მათგანი მიუხედავად მათი არჩევნისა და ხმამისცა არჩევნებს, ხმამისცემ საქართველოს კეთილდღეობას, ხმამისცემ ყველაფერს კარგს, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება. ესე იგი შემოხაზონ 41 ნომერი. კი, ბატონო, 20 წამი გაქვთ, თუ გამოიყენებ ბატონო გიორგი. მე ასევე უნდა მიმართო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩართულია ამ საარჩევნო პროცესში და მოუწოდო იმის გარდა, რომ ეს საარჩევნო პროცესი თვითონ და ყველაფერი რაც ხდება არჩევნების გარშემო იყოს თავისუფალი. კი ბატონო. და კარგი. ამიწურა თქვენი დრო. ხა ბატონო ნატალი, თქვენ ხართ მესამე კენჭისყრის მიხედვით. მოგესალმებით. მე ვარ ნატალი სისუაძე, აგასა პარლამენტო ოპოზიციის მიერ წარდგენილი მერობის კანდიდატი. რა თქმა უნდა, მოხავული ვარ, რომ დღეს ახალციხეში არის ერთადერთი ქალი კანდიდატი და ეს უკვე ნიშანია იმისა, რომ ჩვენს ქალაქში დაიწყო გენდერულ ბალანსზე მუშაობა. მე გავიზარდე ახალციხეში და გარკვეული პერიოდის მანძილზე მიმყოფებოდი ემიგრაციაში, ამჟამად ვარ ექს-ემიგრანტი. და აქედან გამომდინარე, მე მინდა, რომ მაგალითი ვიყო ყველა იმ ემიგრანტისთვის, რომელიც იყო წასული და მიეცეს იმედი თავის სამშობლოში დაბრუნების. რაც შეეხება ჩემს სურვილს არჩევნებში მონაწილეობისას, ეს არის ის, რომ მე ზედმიწევნით ვიცი მთლიანად საქართველოს მოსახლეობის პრობლემები. ჩემი ამჟამინდელი სამუშაო გამოცდილება და ჩემი ცხოვრებისეული გამოცდილება მაძლევს იმის საფუძველს, რომ ვიზრუნო სწორედ იმ ხალხზე, რომლებიც არიან სიდუხჭირეში. ჩვენ ქალაქში ასეთი ძალიან ბევრია, ჩემ და სამწუხაროდ მე ყოველთვის ვამბობდი, რომ ჩემი ქალაქი არის ჩემი სიამაყე და და რომ კლავაც ასე იყოს. სწორედ ამიტომ ჩემი საარჩევნო პროგრამა ფაქტიურად ორ ნაწილად იყოფა, მაგრამ ძირითადი აქცენტი მაინც არის სოციალურ უზრუნველყოფაზე. 20 წამი გაქვთ დარჩენილი. მოკლედ აირჩიეთ ცვლილებები, ეს არის სწორედ ჩვენი აგასა პარლამენტო ოპოზიციის სლოგანი და შემოხაზეთ ნომერი 1. კი ბატონო, კი ბატონო, ბატონო გოჩა ათოშვილი. აღმოშთობისა ბატონო გოჩა გისმენთ. მე სამრები ახალციხემას, მე სამრები ჩემ ოპონენტებს. ნაწილობრივ წარმოგიდგენთ ჩემ თავს, საიდან მოხ გამიჩნდა მე იმის სურვილი, რომ ყოფილიყავი ქალაქის მერობის კანდიდატი. ჩემი მოწვევის პერიოდში ხანგრძლივი უკვე ვიტყვი, იმიტომ რომ საკმაოდ უკვე ასაკში ვარ. ყოველთვის ვიყავი ხალხში, ყოველთვის მიწერდა ხალხის აფუსზე მეკავა ხეპი და ყველაფერს იმას მე თვითონ შეგრძნობი, რასაც გრძნობდა საზოგადოება. საკმაოდ დიდი ხანი მიმუშავა საზოგადოებაში, საზოგადოების საწყისებზე არ იყო იქ აუცილებელი ჩემთვის ანაზღაურება, ყოველთვის ვაკეთებდი იმას, რაც ჭირდებოდა ხალხს. ვიყავი სახელმწიფო სამსახურებში 2002 წლიდან მერე გადავედი სამოქალაქო სექტორში და ჩემი ნაკეთების საქმეებით, ჩემი უწრფელობით გამიჩნდა სურვილი, რომ ყოფილიყავი ქალაქის მერობის კანდიდატი და ჩემი შესაძლებლობები, ჩემი გამოცდილება გამოიყენებინა ხალხის სამსახურში. რაც შეეხება საარჩევნო პროგრამას, ივრცელია და მოკლედ ვიტყვი ყველაზე მთავარს, რაზეც არის დაფუძნებული ჩვენი საარჩევნო პროგრამა. ეს არის დემოკრატიული სახელმწიფო მშენებლობა, სრულფასოვანი დემოკრატიული სახელმწიფო მშენებლობა, სადაც ერთ-ერთი საფუძველი სრულფასოვანი დემოკრატიული სახელმწიფო აშენების არის სიმართლე და საზოგადოებასთან გამჭირვება ღია ურთიერთობა. კი ბატონო, დაარჩენილი გაქვთ 30 წამი, თუ გამოიყენებ თუ არა და გადავიდეთ შემდეგი ნაწილისკენ. კენჭისყრის მიხედვით მე-5, ბატონო ზაზა ნათენაძე, ნინო ბუჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია, გისმენთ ბატონო ზაზა. მოგესალმებით. ყველა სტუდიაში ყოფ თამს საზოგადოებას, ჩემს თანაქალაქელებს, საყველა თანაქალაქელებს მოგესალმებით, არა როგორც მერობის კანდიდატი, არამედ მისი ერთ-ერთი თანამოქალაქე, ერთ-ერთი მათი ერთ-ერთი თაგანი. პირველ რიგში მე მინდა ნამდვილი სიტყვით გითხრათ, ვინ ვარ, საიდან ვარ. რა თქმა უნდა, მე წინა შეხვედრაზე ვისაუბრე, რომ მე ვარ ზაზა ნათენაძე, რომელიც დაბადებული ვარ ახალციხეში. დაბადებული ვარ აქ ანალოგიურად, ესე იგი მიყვარს ეს ჩემი ქალაქი, რადგანაც მე აქ ვარ და ჩემი ამ ქალაქი და თანამოქალაქეები ამ ქალაქის სიყვარულში დარწმუნებულია ყველა ის ადამიანი, ვინც მე მიცნობს აბსოლუტურად ყველა, ამიტომაც ამაზე მე ფიცი და მტკიცე ამჭირდება. ასევე ყველა თითოეული მთელი ჩემი ცხოვრება გამიტარებია
ყველა ფერი საზოგადოებასთან ურთიერთობაში, ყველა აღსარებლობის საზოგადოებასთან ურთიერთობაში, ყველა რელიგიური აღსარებლობის, ყველა ეთნიკური ერთეულების გარემოცვაში. მეგობრები საყავ ძალიან ბევრი. ამიტომაც მე ვიცი თითოეული მათგანის გულისცემა, თითოეული მათგანის პრობლემა და თითოეული მათგანის გასაჭირი. ამიტომაც ვთვლი, რომ თუ ოდესმე მექნება იმის საშუალება, ბერკეტი, რომ მე შევძლებ მათ დახმარებას, აბსოლუტურად ყველა დაწუნებულია ჩემს სიტყვებში, რომ მე ამას გავაკეთებ. ალბათ ფიქრობ, რომ აიმ გადმოსახედიდან უფრო მეტის გაკეთება შემიძლია და ამიტომაც გადავწყვიტე აიქ მოსვლა და ამ კუთხით დავუდგე მხარს. თორე ისე მხარში ჩემს ხალხს, თორე ისე მე იცის ჩემ მოსახლეობამ, არ დამიკლი არავის სიყვარული, არ დამიკლი არავის სიყვარული. ამოიწურა თქვენი ორი წუთი, ახლა გადავიდეთ კითხვა პასუხის რეჟიმზე. ახლა უკვე მეორე ნომერი დაიწყებს, ანუ ბატონ გიორგი დაიწყებს პასუხის გაცემას. პირველი კითხვა ამორჩეულს, რომ გააცნოთ თქვენი საარჩევნო პროგრამის ძირითადი მიმართულებები, ანუ რაზე გააკეთებთ აქცენტს ბატონ გიორგი. ჩვენ ბევრი მიმართულებით გვაქვს, იმიტომ ბევრი რამეა დასაკეთებელი ახალციხეში, ძალიან ბევრი რამე და ზუსტად ჩვენი პროგრამა ზუსტად ამას არის მორგებული. ჩვენ დავიწყებთ ინფრასტრუქტურის განვითარებით, ტურისტული ქსელის და საერთოდ ამ ინფრასტრუქტურის განვითარებით. ჩვენ დავიწყებთ პარკირების სისტემის მოგვარებას. ჩვენ ჩავერთვებით ყველა იმ პროცესში, რომელიც მიმდინარე არის ქალაქში ახლა ამ წუთში და ამას დავარეგულირებთ და მივცემთ იმ სახეს, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი. ასევე მიხედავთ ახალგაზრდობის პრობლემას, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ მათ არა აქვთ გასართობი ადგილები, არა აქვთ სადუნა მივიდნენ ბერ კულტურულ საგანმანათლებლო პროცესში, მიიღებთ მონაწილეობას და უნივერსიტეტთან და სხვა საგანმანათლებლო ორგანიზაციებთან ერთად დავაარსებთ სპეციალურ კონკურსებს, სტიპენდიებს, რომლებიც წახალისებს ახალგაზრდობას ამ სწავლისაკენ. აუცილებლად და ჩვენი პირველი, რასაც ჩვენ შევქმნით, ეს იქნება საზოგადოებრივი საბჭო, რომელშიც ჩაერთვება თითოეული ახალციხეები და ისინი ჩვენთან ერთად მიიღებენ მონაწილეობას ქალაქის მართვაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ ჩვენ დავიწყოთ მიმაჩნებლობას რუსთაველის ქუჩის მიმართულებით ყოფილი საზავო ჯარის ტერიტორიაზე და აქ შევქმნით ისეთ ჯერერთი სამუშაო ადგილებს და მეორე განავითარებთ ამ საბინაო ფონდს, შევქმნით რომელიც იქნება ძალიან იაფი და იქნება ხელმისაწვდომი მოსახლეობისათვის. აგრეთვე ჩვენ ვაპირებთ მინიმუმ ერთი საწარმოს გახსნას ახალციხეში ჩვენი მთავრობის დახმარებით და მეორისგან მეორის გაკეთებას. მე შემიძლია ხა კონკრეტულ წინარეზე ვილაპარაკო, გამოვცვლით კანალიზაციას, გავაგრძელებთ წყალგაყვანილობის ქსელის შეცვლას, მოვაპირკეთებთ ქუჩებს, გავაკეთებთ სპორტულ მოედნებს, საბავშვო მოედნებს გასართობის პატარა ბავშვებისათვის და ძალიან ბევრ საქმეებს, რომელიც ჩვენ ქალაქს ჭირდება. აუცილებლად მიხედავთ რაბათის ციხეს, მიხედავთ იმ გაგებით, რომ მას გავხდით შემოსავლიანს ქალაქისათვის, რომელიც ქალაქის ბიუჯეტს და თითოეულ ჩვენ მოქალაქეს მეუტან შემოსავლს. ეს არ იქნება პარაზიტი ორგანიზაცია, რომელიც ახლა ამ წუთში ფულს იქიდა ბიუჯეტიდან მიიღებს პირებით, არამედ ეს იქნება შემოსავლიანი, აქ შევქმნით სხვადასხვა ფულის მოსადან საშუალებებს, ასე ეს იქნება ატრაქციონები, ასე შემდეგ და იქ არის ამის საშუალებები ძალიან ბევრი და ზუსტად ამით გავაკეთებთ იმას, რომ ეს შემოსავლიანი გახდება ქალაქის და ბიუჯეტს მეუტანს. ასევე ადმინისტრაციულ რესურსს გამოვიყენებთ, იმიტომ რომ იმ თემაში, რომ აქ მოხდება ადმინისტრირება სხვადასხვა. ამოიწურა სამწუხაროდ ბატონ გიორგი თქვენი სამწუხაროდ, თუმცა გასაგები იყო ის აზრი, რისი დასრულებაც გინდა და თქვა ბატონ ნატალი. თქვენ წინა საარჩევნო პროგრამა ძირითადი აქცენტები რაზე აკეთებთ, რაზე ამახვილებთ ყურადღებას? ეს იგი უკვე გამოიკვეთა ჩვენ მოსახლეობას, ერთ-ერთი შეიძლება ითქვას ყველაზე დიდი პრობლემა ისევ და ისევ სასმელი წყლის დეფიციტია და უხარისხო წყალი. რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, ეს ყოველი ჩვენთაგანისთვის, რომელიც არ უნდა გავხდეთ მერი, არის უნდა იყოს უპირობო ვალდებულება სასმელი წყლის მოწესრიგება.
რაც შეეხება სხვა დანარჩენ პროექტს, ჩამონათვალი ძალიან დიდია, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საჭიროება. თუმცა მე ძალიან მიხარია, რომ ბატონ გიას და მე ფაქტიურად ერთი გამაერთიანებელი იდეა გვაქვს საზოგადოებრივი სამეურვეო საბჭოს შექმნასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი ის რაც შექმნის პროექტების განხორციელების და პრიორიტეტებად დალაგების აუცილებლობას, რადგან მე ვფიქრობ, ის რაც ჩვენ გონია, რომ არის უპირველეს ყოვლისა გასაკეთებელი, ეს ხალხისგან უნდა გავიგოთ, მათთან კომუნიკაციით. ამ საზოგადოებაში აუცილებლად იქნებიან ჩართულები ახალციხის ინტელიგენცია, კრეატიული ახალგაზრდები, ეროვნული და რელიგიური უმცირესობები და ყველა ადამიანი, რომელსაც სურვილი ექნება წვლილი შეიტანოს საზოგადოების სახელით თვითმმართველ ორგანოსთან თანამშრომლობაში. ამისათვის, რომ შემდეგ მოსახლეობის დაკვეთა გაკეთდეს მაღალხარისხოვნად, აუცილებელია იყოს გუნდი, მაღალ პროფესიონალური და მოტივირებული. მე ხომ მინდა აღვნიშნო, რომ ფაქტიურად ბიუჯეტი გაწერილია პირველი წლის, რა თქმა უნდა, ეს დააბრკოლებს ანუ 2015 წლამდე, რომ თავისუფალ მოქმედებაში იყოს ეს ჩანიშნული პროექტები, მაგრამ ფიქრობ, რომ ესეც მოგვარებადია, ლავირება შეიძლება, გადახედვა ამ ბიუჯეტის პრიორიტეტული პროექტების და დიდი ყურადღება მიექცევა ამ საკითხებს. განსაკუთრებით დღეს დასაქმების პრობლემა ძალიან ესეთი ცუდ მდგომარეობაში, ჩვენ უნდა შევქმნათ და პირობა უნდა მივცეთ ხალხს, რომ აშენდება მცირე საწარმოები, სადაც დასაქმებულები იქნებიან ჩვენი მოსახლეობა. ტურიზმი ეს არის ახალციხეში ერთადერთი, ესე რომ ვთქვათ, კოზივი, რადგან ყველაზე მარტივად დღეს და სწრაფად შესაძლებელია ტურიზმით გავზარდოთ ახალციხის ბიუჯეტი. რამდენი წუთი დარჩა? რამდენი წავიკოთ დარჩენი? თუ ამოწურეთ მაშინ საზოგადოებრივ სამეურვეო საბჭოზე, რომ გააკეთოთ უფრო მეტი აქცენტი, რას გულისხმობს აი ეს? კარგით, მე სიმართლე გითხრათ, ჯერ კიდევ არჩევნებამდე მინდოდა რაღაცნაირად მოგვეხდინა კომუნიკაცია და ეს თითოეული ჩვენთაგანის სურვილი ყოფილიყო, რომ არჩევნებამდე შეგვექმნა საბჭო, საზოგადოებრივი საბჭო, რადგან ჩვენთვის ბევრად უფრო აქტიური იქნებოდა გაგიგო ჯერ კიდევ არჩევნების შედეგის დადებამდე, რა პრობლემა ბიაქვს, ანუ ისი გადაწყვეტა სურს ჩვენს მოსახლეობას. მე ვფიქრობ, რომ წინააღმდეგი არ იქნებიან არც დანარჩენი კანდიდატები, თუ მოხერხდება და მოესწრება ესეთი საბჭოს შექმნა და ეს იქნება წარმატების ფორმულა, რადგან ნებისმიერი ჩვენთაგანი, რომელიც არ უნდა გახდეთ ქალაქის მერი, გააგრძელებს საზოგადოებრივ საბჭოსთან კომუნიკაციას, თანამშრომლობას. ამოიწურა ქალბატონ ნატალი, სამი წუთი ბატონ გოჩა გისმენთ. მე აღარ განმეორდები ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, იმიტომ რომ ანალოგიური პრობლემაა ეს ყველა, ძალიან კარგად აქვს გათავისებული. მე უბრალოდ ავიგებ ახლა აქცენტს საზოგადოების გაჩენს, გაგაზენსალება იქნება ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი. გაჯასალებაში იგულისხმება საზოგადოების რეალური სურათის დადება, ანუ რეალური იდეის შექმნა საზოგადოების, რომელიც წევრი აქვს ჩვენმა ქვეყანამ სამწუხაროდ დემოკრატიული სახელმწიფოს ჩამოყალიბებისთვის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა იყო, რომ მიიღო ლუსტრაციის კანონი. ანუ საზოგადოებას გაერკვია ერთხელ და სამუდამოდ, ვინ ვინ არის და ვინ რას აკეთებს. ეს იქნება აუცილებელი, თუ ჩვენ გვინდა ნორმალური დემოკრატიული ქვეყნის მშენებლობა. მეორე რაც მთავარია, დემოკრატიული ქვეყნის მშენებლობისთვის აუცილებელია აქტიური საზოგადოება. ეს თვითონ ჩვენთაგანაც მოგეხმარება, რომ სწორედ წარმართოთ საზოგადოებრივი კონტროლი. ეს ერთ-ერთი ყველაზე კარგი მექანიზმი თუნდაც ბიუჯეტის მართვის, თუნდაც ჩვენი ნაკეთების საქმეები და თვითონ ჩვენთაგანისთვის იქნებოდა სასარგებლო, რომ გავიაქტიურებინა საზოგადოება. ამ კუთხით, საზოგადოების გააქტიურების კუთხით, ერთ-ერთი მეთოდი ბძანა გალბატონო და გიანო, რომ საზოგადოების საბჭოები შეიქმნას. შეიძლება უამრავი ფორმით შექმნა ასეთი. შეიძლება უბნებში წარმომადგენლები იყოს, ყველა უბნიდან მოვიდეს, რა ტკივად, რა არ ტკივად ამ საზოგადოებას. თვითონ ბიუჯეტის ფორმირების დროს იყვნენ აბსოლუტურად ყველა ჩართული და თვითონვე დაინახო, რამდენად სამართლიანად ხდება პრიორიტეტების განსაზღვრა. ამ პრიორიტეტებით შეიძლება დაიყოს შემდეგნაირად: მთლიანად ქალაქის პრობლემა, მეურნეობის პრობლემა და მეორე თითოეული სახლის პრობლემა. ამიტომ პრიორიტეტში ალბათ პირველი იქნება ესე მთლიანად ქალაქის პრობლემა, რომელიც უფრო მასიურად ისარგებლებს საზოგადოებას მის შედეგით. და
ალბათ იმის შემდეგ უკვე ნამდვილად საფეხურები უნდა ჩამოვიდეთ და ყველა პრობლემა გადაწყვიტოთ. რა თქმა უნდა, ამას დაჭირდება დრო, ამას დაჭირდება მუშაობა. ეს ალბათ შეიძლება ჩვენი თვითონ ჩვენთან ერობის პერიოდში წარმოიქმნას, მაგრამ ჩვენთვის იქნება მნიშვნელოვანი, რომ ჩვენს დოკუმენტი დავდოთ, რომ შემდეგმა მერმა მომავალმა თაობამ გააგრძელოს ამ მიმართულებით მუშაობა, რომ საბოლოო ჯამში დამემსგავსოთ ნორმალურ საზოგადოებას. აღარ იყოს ეს არ ჭორები, არ რაღაც რაღაცები, ანუ ყველაფერი დაალაგდეს და ღიად და გამჭვირვალეთ უთხრა საზოგადოებას. ვინ ვარ ჩვენ, რატო ვარ ჩვენ, ვისთვის მოვდივართ და რა გვინდა ვაკეთოთ. კი ბატონო, 25 წამიგოთ ბატონო, ქუჩაში გამოიყენებს. მაშინ ბატონო ისება ჩამკითხვაზე პასუხი გავცემარი ბატონო ზაზა. ძირთადი აქცენტები და მიმართულება თქვენი წინასაარჩევნო პროგრამის. მადლობთ იმისთვის, რომ მოწაჩვეულობა პროგრამის წარმოდგენის. მე პირველი მე მოგახსენებთ, რომ წინა შეხვედრაზეც მოგახსენებთ, რომ მოგახსენდა ამას არ გადაახო, ეს იქნება ყოველთვის ჩემთვის სოციალური საკითხი. სოციალური პრობლემები. იმიტომ რომ თუ ადამიანს, იცით რა არის, თუ ადამიანს მაგალითად არ აქვს პულის ფული, მაგალითად არ აქვს საშუალება, რომ შვილების мама მიდის სახლში და შვილები კანფეს თხოვნენ და ვერ აძლევს, ხო, ან თქვათ ეგეთი ისეთი, ხო? ძალიან აი გულთამისატანი და აი ასეთ ადამიანებს, ხო, აუცილებლად ეს პირობიქში ეს ჩემთან პირობიქში ასეთ დგას, ასე დგას. მეორე რიგში მოგხსენებათ პედაგოგების პრობლემა, რა თქმა უნდა. ასე ვთქვათ, ასე თუ ისე ცოტა ჩავიხედავ გავეცანოთ ასე ბიუჯეტთან და ბიუჯეტის და დადგენასთან დაკავშირებით საკითხებს და ფიქრობ, რომ ახალციხეს აქვს ის პოტენციალი, რომ ჩემი ვარაუდია, რომ სახელფასო ეს მასწავლებლები ან პედაგოგები მარტო მასწავლებლებზე არ ამქ ამსაუბარი დამამატეს სახით მე გავუკეთებ თვითონ ახალციხის ბიუჯეტიდან 25%-ის მოდემებით. მე ასე ვფიქრობ. გაცდება ამიტომ რომ მე ამ ინვესტიციების მოზიდვის და სხვადასხვა საშუალებების წყაროები ამისა გავაჩნია მაქს იდეაში ჩადებული. და აუცილებლად თანასინქრონულად ეს პრობლემასთან სოციალური პრობლემასთან ერთად დგას უმუშევრობის საკითხი. აი ეს ორი მთავარი აპრიორი საკითხია, რაზეც მე დავამახელ ყველაფერს, ეს არის სოციალური პრობლემა და უმუშევრობის საკითხი. ამას თვითონ მე მაქვს ჩამოყალიბებული. სხვათაშორის მე ახლა დამჯდავარ და არ მითქვამს ისე, აი მოდი რა დავწერო. აი ეს უბრალოდ ჩემს თანაცხოვრებაში, აი ჩემს ცხოვრების მანძილზე ეს ყველაფერს ვაწყდებოდი, იმიტომაც. რა თქმა უნდა, შემდგომში მე აუცილებლად ადამიანს უნდა ისტორიკოს კაი გზაზე სიარული, კაი წყლის მიღება, მაპატე და კანალიზაციების საუკეთესო გაყვანილებები, აუცილებლად მე მოსავლენთან აკურთხებდა ახალგაზრდასთან და სტუდენტებთან მოსავლენთან და ყველა მათგან ესაჭიროება დასუნება და მე ვიზუმები მისთვის, რომ ნამდვილად სრული ამ სიტუაციის მნიშვნელობით არც ერთი ახალგაზრდა არ განიცდიდეს ჯანსაღი წესის, უნდა დავამკვიდროთ ჯანსაღი წესი, არ განიცდიდეს იმ ნაკლულებას, რასაც ქვია დარბაზები სხვადასხვა სპორტის სახეობაში, მაგალითად არ გვაქვს კეთილმოწყობილი თქვა საფეხბურთო სტადიონები, არ გვაქვს კეთილმოწყობილი და საერთოდ არა გვაქვს რაგბის სტადიონები, არა გვაქვს კალათბურთის სტადიონები და ასე შემდეგ. მე ვაპირებ, რომ ყველა უბანში იყოს მწვანე საფარიანი, ხელოვნური საფარიანი სტადიონები გაკეთდეს, რაც ხელში უწყობს არა ბირჟაზე დგომას და უქმა დგომას ახალგაზრდებს, არამედ აი დასაქმებას უბრალოდ ჩართულა სპორტულ ღონისძიებებში. რომ ვთქვათ, არ მოუწიოს მაგათად გადასვლა, ვთქვათ, თუნდაც 9 აპრილის სტადიონზე და იქ თამაში. ან ასე თქვა სხვადასხვა ხო რა თქმა უნდა და აი ეს იქნება ეს ჯანსაღი ცხოვრების ჯანსაღი თაობა რო გეყოლება ან ამისდება რა თქმა უნდა ეს დიახ ამოიწურა თქვენი 3 წუთი თქვენი საარჩევნო პროგრამის ძირითადი მიმართულებები რომ გააცნოთ თქვენს საპოტენციურ ამომრჩევებს ну вер потенциальна калакс мртвелима უკვე ყველა რა თქვა აღნიშნავს პრობლემები რაც ზედაპირულად ჩანს ახლა აღარ დავკონკრეტდები და დროს აღარ დავკარგავ კიდევ მეორე ძალიან კარგად ვიცი რა არის გასაკეთებელი და რა უნდა გავაკეთო უშუალოდ ჩემი მონაწილეობით შემუშავებულია რეგიონული განვითარების სტრატეგია მოიცავს როგორც ეკონომიკურ სფეროს ასევე სოციალურ სოფლის მეურნეობის განვითარებას მოიცავს აგრეთვე ბუნებრივი რესურსების მართვას, გარემოზე მოქმედების რისკებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ზოგადი დოკუმენტი, იქ ჩვენ გაგვაჩნია ამ დოკუმენტშიც ძალიან დიდი პლუსები გვაქვს, უარყოფითი მხარე გვაქვს რისკები და შემუშავდება უკვე ამ დოკუმენტის ბაზაზე უშუალოდ ახალციხის განვითარების გეგმა და გეგმაზე მიერად წავყვებით ამ გეგმით დასახულ პროექტებსა და მიზნებს, აღმოფხვრით იმ პრობლემებს, რაც არის უარყოფითი მხარეები ამ დოკუმენტში. და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ თითოეულმა ახალციხემ იგრძნოს
ის რომ იგი არის ამ ქალაქის ისეთივე ბატონი როგორც ყველა ჩვენგანი და უშუალოდ მისი ჩართულობა და მისი მონაწილეობა პირველ რიგში თავისთვის იქნება ნაყოფიერი და სიკეთის მომტანი. Ну გარდა ამისა არ მინდა არ შევეხო არ შემიძლია არ შევეხო იმ პროექტებს რაც ჩვენ დროს გახორციელდა და იგივე ახალციხის ციხე, ახალციხის ხელოვნური ტბა, ქონდა ძალიან ბევრი მიზნები ჩვენ ეს პროექტი გავახორციელეთ არა იმისათვის რომ მხოლოდ ვიზუალური მხარე შეცვლილიყო ახალციხისთვის, გაჩნდა უამრავი ახალი სამუშაო ადგილები, მივეცით ბიზნესაც მეტი სტიმული რომ ახალი შესაძლებლობები რომ რაღაც ახალი იდეები დაბადებულიყო მათში, მაგრამ საწუხაროდ ეს ყველაფერი იმის გამო მოკვდა და გაჩნდა პედაბილი ვიტყოდი რომ ეს იყო გაკეთებული ჩვენს დროს. ძალიან კარგია რომ ნებისმიერი ძალა ვინც არ უნდა მოვიდეს ისევ შეეხო საპრობლემებს და ისევ დაიწყოს ასეთი მიმართულებით ქალაქის განვითარება. გული მიკდება ხომ როდესაც ახალციხის ხელოვნურ ტბას უყურებ, იქ ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება და იგივე გასართობი ადგილების, გასართობი ცენტრების არის იქ ტერიტორია, როგორც კერძო ტერიტორია, ასევე არის ტერიტორია, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაა დღესაც. ხოლო რაც შეეხება ახალციხის ციხეს, ნუ ეს არის გრანდიოზული პროექტი, როდესაც დავიწყეთ ჩვენ რეაბილიტაციის პროცესი. ეს იყო სახელმწიფო მნიშვნელობის პროგრამა, ჩვენ გვინდოდა რომ ახალციხის ციხე ყოფილიყო ქალაქი ქალაქში, ასე უხეშად ვიტყოდი, ყოფილიყო დამოუკიდებელი. იქ განსავითარებელია კიდევ ბევრი რაღაცები, გასაკეთებელია, გასაკეთებელია აბანოები, ბევრი ტერიტორია დარჩა რაც მოსაწესრიგებელია და ეს კიდევ და კიდევ არავინა უნდა იფიქროს რომ ეს არავისთვის სიკეთის მომტანი არ არის. პირიქით, კიდევ და უფრო გალამაზდეს და გავითარდეს, იმიტომ რომ უფრო მეტ ტურისტს მოვიწვევთ და ამით ბევრი ინვესტიციასაც მოვიზიდავთ და ამით თითოეულ ახალციხეს იგზნობს თითოეული ახალციხელი დადებით მხარეს, უშუალოდ მის ჯიბეზე და მის ბიუჯეტზე. ქალბატონ ნატალი, თქვენ დავიწყებ მეორე კითხვას, საკითხები და პრობლემები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ და აქვე დაზინეთ, რომ ეს არ არის ერთ და ორ წელში მოგვარებადი, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მერის სტატუსს თქვენ მოიპოვებთ, აი რომელი პრობლემის, რომელი საკითხის მოგვარებით დაიწყებთ, ასე ვთქვათ, თქვენს მუშაობას ქალაქის მერად? იმ შემთხვევაში თუ მე გავხდები ქალაქის მერი, როგორც ვიცით, კონკრეტული საქმის შესრულებას უნდა კარგი შემსრულებელი. აქედან გამომდინარე ის, რომ შეიქმნას პროფესიონალი, მოტივირებული და საქმეზე ორიენტირებული ჯგუფი, ეს არის უპირველესი ნაბიჯი ჩემი მეგობრის შემთხვევაში. რაც შეეხება იმას, თუ კონკრეტულად რა გაკეთდება ქალაქში, ეს არის უპირობო ვალდებულება ნებისმიერი ქალაქის მართველი ორგანოსთვის, რომ სასმელი წყალი გახდეს უზრუნველყოფილი მისი ხარისხით და ოდენობით. ხოლო მეორე მიმართულებას სოციალური უზრუნველყოფის საკითხებს, იგივე სპორტს, განათლებას, კულტურის აღორძინებას, ტურიზმს, ეს ვფიქრობ, რომ უნდა დაალაგდეს პრიორიტეტებად აუცილებლად ზუსტად იმ საზოგადოებრივი სამეურვეო საბჭოსთან კომუნიკაციით, რომლის შექმნასაც მე ვგეგმავ ახალციხეში. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ბიუჯეტი იქნება გადასახედი. მე ვფიქრობ, რომ სასურველი იქნება, რომ მოხდეს ინვესტიციების მოზიდვა, დონორი ორგანიზაციების ჩართულობა, რადგან ეს არის საკმაოდ ეფექტური მეთოდი კონკრეტული პროექტების განხორციელებისთვის. რა თქმა უნდა, ნუ მისახედია ბევრი რამე, მაგრამ ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ეს არის სამუშაო გუნდი, რომელიც შეასრულებს საზოგადოების დაკვეთას მაღალი ხარისხით, სწრაფად და ეფექტურად. კი ბატონო, დრო გაქვთ, გამოიყენებთ თუ ამუწურეთ თქვენი სათქმელი? კი ბატონო, იგივე კითხვით გადავალ ბატონ გოჩა თქვენთან გადმოვალ. პირველი უმთავრესი პრობლემა, რომელიც დაუყოვნებლივ მოგვარებასაც აპირებთ მერად გახდომის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, მეც დავიწყებ გუნდის დაკომპლექტებით. ამ დაკომპლექტების მთავარი საფუძველი იქნება ცოდნა, გამოცდილება. შემდეგ მოვიძიებ ინფრასტრუქტურული პროექტები, წინა ხელისუფლებას ჰქონდა თუ არა რაიმე პროექტი გაკეთებული, თუ ჰქონდა მოხდება ამ პროექტების ექსპერტიზა, რამდენად შეესაბამება ეს პროექტი ბიუჯეტს. პარალელურ რეჟიმში თუ არ არის გაკეთებული პროექტი რომელიმე ინფრასტრუქტურული განვითარებაზე, მაშინ მოხდება ახალი პროექტის დახვეწა, მომზადება და შემდეგ მოხდება ამ პროექტის განხორციელება. პარალელურ რეჟიმში, რა თქმა უნდა, განხორციელდება სოციალური პროექტები, განხორციელდება კულტურული და სპორტული პროექტები და აუცილებლად პირველ რიგში დავიწყებ ზრუნვას, რომ შეიქმნას სასურველი ბიზნეს გარემო, ინვესტორებისათვის შეიქმნას გარემო სასურველი, რომ ისინი წამოვიდნენ და ვეცდები, რომ გამოთავისუფლო ბიზნესს, თორე დღევანდელ არსებულ, მე ვიცი, პირობებში
გარკვეულწილად თუნდაც ეს პატარ-პატარა მაღაზიები არ არიან თანაბარ პირობებში. მე მსმენია, რომ მათი აუდიტორული შეფასება თანაბარი არ მიდის თანაბარ პირობებში, ზოგან ადჯერ შედიან, ზოგან საერთოდ შედიან, ნუ ასე ალბათ ვიღაც ინტერესია. ამას გავაკონტროლებ აუცილებლად, იმიტომ რომ ბიზნესი უნდა იყოს თანაბარ პირობებში და ყველა ადამიანი უნდა ცხოვრობდეს და სუნთქავდეს თანაბარ პირობებში. კი ბატონო, ის ბოლო საკითხი, რომლითაც დაინტერესებას აპირებ თქვენ, ეს არის ამას აკონტროლებს საგადასახადო ფინანსთა სამინისტრო და როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელი იქნება, რომ ადგილობრივ დონეზე მონიტორინგის ჯგუფი შეიქმნება? მე ფიქრობ, რომ მონიტორინგის ჯგუფი შეიქმნება, რომელიც მარტო ამ საკითხებით არ იქნება დაინტერესებული, იქნება თუნდაც რამდენად სწორედ მუშაობს თუნდაც ეს ენერგოკომპანია, რამდენად სწორედ ხდება ამის აღრიცხვა, ამ ელექტროენერგიის დანახარჯის, გაზის აღრიცხვა. მე ფიქრობ, ჩემოსვლის შემთხვევაში გარკვეულ ღონისძიებებს ჩავატარებ, რომ მოხდეს ამ სოჩიკების შემოწმება და სტანდარტულ რეჟიმში მუშაობს თუ არა ეს ამთვლელები, ქართულად რომ ვთქვათ. მე მინდა, რომ სამართლიანად მოეცეთ ადამიანებს და მე მინდა, რომ ეს ფიგაც ელექტროენერგოკომპანია თუ ის არ უნდა იყოს, კერძო კომპანია, არ ყლიფავდეს ხალხს და ზუსტად იმდენ სახდეინებდეს, რაც ეკუთვნის ხალხს გადასახად. იმიტომ რომ ისეც გასაჭირშია ხალხი, ისეც უამრავი პრობლემა აქვს, წამლის პრობლემა, უამრავი პრობლემა და ეს კიდე ზედმეტ თვითონ კომუნალური გადასახადები ძალიან დიდ თვითონ აწევა მოსახლეობას. კი ბატონო, ამოწურეთ, იმიტომ რომ მოგრჩათ ძამები. კარგი, მაშინ ბატონო ზაზა, თქვენთან გადმოვალ, სოციალური პაკეტი და პროგრამა თქვენი პრიორიტეტი, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით ახალციხის მერი, დაუყოვნებლივ რომელ საკითხზე დაიწყებთ მუშაობას? მაგ საკითხზე პარალელურ რეჟიმში დაიწყებ მუშაობის პრობლემის მოგვარებას. აუცილებლად სოციალური პროგრამა და ხო რა თქმა უნდა, პრობლემა და მუშაობის პრობლემა. იმიტომ რომ მეცნიერებს უყოლ ალბათ, იმიტომ რომ თუ დასაქმება და ადამიანი გაჭირებულად ცხოვრობს, ხო იმას არც იმ კაიგზაზე გავლა უნდა, არც იმ განათებულ უბანში გავლა უნდა, იმასთვის, იმისთვის არაფერი არ არსებობს. მე ასე ვფიქრობ რა, არა, ადამიანს თუ თავისი ჯანმრთელობა უჭირს, აი ვერ მიდის სამონტყოფომდე, არ აქვს იმის საშუალება თქვა, თუნდაც ელემენტად ანალიზი გაიკეთოს, ან პური იყიდოს, ხო, ან ხო, აი ესეთი ადამიანისთვის ეს უკვე ჩემთვის მეორადი ის არის, და მე ეს ფსიქოლოგიურად ასე ადამიანისთვის. ამიტომ ეს არის პრიორიტეტი პარალელურ რეჟიმში სამუშაო ორივე. ეს არის რომ სოციალური პრობლემების მოგვარება, ოღონდ ეხლა რა მოხდება, ეცეთ, აი აუცილებლად ჩავატაროთ მონიტორინგს, პირადი პასუხისგებლობის პასუხისგებლობით ვიღებ ამას, რომ არ მოხდება სიღარიბის ზღვას, ამ ეს ხალხის შერჩევა არ მოხდება რაღაცა რაღაცის ან რაღაცის ინტერესებიდან გამომდინარე. ობიექტურად თუ ის ნამდვილად სიღარიბის ზღვას ქვემოთ არის და თუ მას ნამდვილად უჭირს, რა თქმა უნდა, უმეროსობას მე ვიცნობდა. აი ესეთი ხალხი აუცილებლად იგრძნობს შვებას. ჩემი მასვლის თქვა ჩემს ხალხს. რო გაქვს თუ ამოწერდეთ ეს თემა, მაშინ უბრალოდ ჩაგეკითხებით, უმუშევრობის პრობლემაზე აპირებთ პარალელურად მუშაობას, როგორ გესახებათ, როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება ახალციხის მერმა იზრუნოს აი ამ საკითხზე? მე მოგახსენოთ, რომ თვითონ ეს ჩვენი კუთხე ამ ცირე და საშუალო საწარმოებო ბიზნესის განვითარებით, ცირე და საშუალო. საშუალო, იმიტომ რომ გვახსოვს ჩვენი პერიოდი, როცა მუშაობდა საკონსერვო ქარხანა, როცა მუშაობდა კარაქის გადამამუშავებელი ქარხანა. ანუ ამის აღდგენა ისევ შეიძლება, იცით? ამის, ანუ ეს არისო, ეს კი მანკიერი მხარეები ქონდა იმ მაშინდელ თქვა კომუნისტურ საზოგადოებას მართალია, მაგრამ აი ეს ამ კუთხით იყო დადებითად, იცით? ეს აქ ასეულობით ადამიანის დასაქმება შეიძლება უბრალოდ. გარდა ამისა, ეს ახლა ინვესტიციების მოზიდვით, ეს რა თქმა უნდა. გარდა ამისა, ყველა საგრანტო დავდებთ ხელშეკრულება, სადაც გარანტირებულად იქნება ჩადებული იქნება, ან მოთხოვნა, ერთ-ერთ მოთხოვნა ჩადებული იქნება ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმება და პლუს ამას ტურიზმის განვითარებით. იმიტომ რომ ადგილზე თუ შეიქმნება ტურისტული ცენტრები ან ტურისტული ორგანიზაციები, ასე ვთქვათ, აქაც ესეც ერთ-ერთი დასაქმების წყარო იქნება, შეიძლება აქაც დასაქმდეს. კი ბატონო, თავისი კუთხით, პროფესიონალური კუთხით, რა თქმა უნდა. კი ბატონო, 20 წამი მოგრჩათ, თუ ამოწურეთ, მაშინ თუ მიგსურთ გამოიყენოთ ეს დრობო. კი ბატონო, აი ეს ყველაფერი, ეს ერთობლიობაში ასე გვესახება, რომ ამესახება უბრალოდ მე, რომ აი ეს ყველაფერი ერთობლიობაში შევძლებთ, რომ აი ეს იგივე სოციალური პრობლემის მოგვარებას და დასაქმების პრობლემის მოგვარებას. ეს ორი
პრიორიტეტია ჩემთვის. კი ბატონო, პარალელურად თქვენ პარალელურად ჟიმში სამუშაო. დრო ბატონ გელაჟერია, მაგრამ ქაბატონ ნატალის უნდა დამატა აუცილებლად ერთ წუთს გითმობთ ამისთვის. ფიქრობ დასაქმების ესეთი შევიმუშავე მეთოდი, რომ უზრუნველყოფილი იყოს, ფიქრობ უნდა მოხდეს ლიმიტირება უკვე არსებულ ორგანიზაციებში. რა თქმა უნდა, ეს მოხდება მერი შუამდგომლობით, პროფესიონალების დაკომპლექტებით და ჩვენ მივმართავთ იგივე სახელმწიფო სტრუქტურებს, კერძო ბიზნესმენებს, რომ თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც არიან სოციალურ სიდუხჭირეში, გამოიჩინონ კეთილი ნება და შესაძლებლობის ფარგლებში რამდენიმე ადგილი დაუშვან კონკრეტული ადამიანებისთვის. ასევე, როგორც ვიცით, პრემიების თემა ძალიან წამოწეულია სახელფასო დანამატების. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მხრიდან იქნება კეთილშობილური ნაბიჯი, თუ ამ პრემიების სახით ბატონი კახის მაგალითი გვიდევს ჩვენ, რომ ამ ფაქტორად ქველმოქმედებაში გასცა მთლიანად თავის სახელფასო პრემია, შექმნა თუნდაც ფონდი, მაგრამ არა ესე დახმარებით, მათი რესურსის გამოყენებით, მათი დასაქმებით და ფაქტიურად სახელფასო ფონდის შეიქმნება პროფესიონალები, ან უმუშევარი პროფესიონალების დასაქმებით. ეს რა თქმა უნდა შეიძლება ახლა იყოს ცოტა ისეთი რთულად გადასაწყვეტი, მაგრამ თუ იქნება მონდომება და კეთილინება, ეს რეალურია. კი ბატონო, ამოიწურა თქვენი ბატონო, სურს თქვენს ერთი წუთი ამ საკითხზე კომენტარი. კი ბატონო. კი ბატონო. ჩვენ ახლა ზოგადად საუბრობთ დასაქმება და საერთოდ დასაქმება და ქარხნების და ნებისმიერი ბიზნესის წარმოება დაკავშირებულია ბაზართან. ბაზრიდან მოდის ეს ყველაფერი, საბაზრო ეკონომიკა არეგულირებს ამა თუ იმ ბიზნესს, რამდენად ზაზამ მახსენა დიდი ქარხანა და ფაბრიკა. ხო, საკონსერვო არ იყო საშუალო და არც ის 50 ტონიანი დღეში რძევ რომ უნდა მიიღო, ისიც არ იყო საშუალო რძის გადამამუშავებელი ქარხანა. მაშინ სულ სხვა რაღაც იყო, მაშინ იგეგმებოდა სამონაწილეობო, თან მოიცავდა მთელ საბჭოს, შეიძლება ჩვენი პროდუქცია ლენინგრადში აღმოჩენილიყო და საბჭოს შეიძლება ციმბირშიც. ამიტომ დღეს ჩვენი გამოსავალია ცირე ბიზნესის განვითარებაში უფრო მოქნილია ცირე ბიზნესი, უფრო ბაზართან ადვილად შეთვისებადია და უფრო ადვილად იკავებს ბაზრის ამა თუ იმ სექტორს ცირე ბიზნესი. ამიტომ ამ მიმართულებით უნდა წავიდეს ბიზნესის განვითარება ამ ქალაქში. კი ბატონო. ბატონ გელა და შემდეგ ბატონ გიორგი თავთავიანთი სამსახური. და აქვე დავამატებ, ბოდიშით ბატონ გელა, აქვე დავამატებ, როგორც ეს იმას გავცემ პასუხს, მცირე ბიზნესი ხოლდან ხოლ თამაზე გათვლა, მცირე ბიზნესი არ მოიტან შედეგს. მე ასე ფიქრობ რა, ყოველ შემთხვევაში. თუ თამაზე კომენტარი შემიძლია თქვა მე სამსახური. კი, აუცილებლად და შემდეგ სამი წუთი გექნება ძირითად კითხვაზე. მე მინდა თქვა, რომ ხა მაშინ ადვილად ვეთანხმები გუჩის საშუალებაზე და ყოველს ქარხნები ძალიან ბევრია ჩვენთან ახალციხეში უკვე შექმნილი. რომლებსაც რაღაც სატომ გარკვეული ყოლის ქარხანა აღმოჩნდა კარგ პირობებში და მუშაობს და არსებობს უფრო თანამედროვე, უფრო იმაზე კიდე თანამედროვე, რომლებიც ვერ მუშაობენ. ეს იმ მანკიერი გამოხდომის შედეგი იყო, რომ ბაზარში ყველა ვერ შევიდოდა. მე თვითონაც აქ ეს ბევრჯერ გამოვთვლი და ვიცი, რომ აი მაგალითად კი იყო მაშინ ლაპარაკი, რომ ეს თავისუფალია, ეს არის, მაგრამ ვერ შეხვდოდი ბიზნესში, თუნდაც გუდვილში, აი მაშინ მიგეტანა შენი საუკეთესო პროდუქცია არ მიიღებ და თუნაცნობა არ ყავდა იქ. და აი ზუსტად ამას პასუხობ, რომ ეს შექმნილია ფაქტობრივად, ამას უნდა ამუშავება. ამას უნდა ამუშავება და ეს ამუშავება უნდა მოხდეს თანაბარ პირობებში, ბიზნესში უნდა ჩავარდეს თანაბარ პირობებში, რომ მონოპოლიზაცია არ მოხდეს. იგივე ხა დენთან დაკავშირებით, მონოპოლიზირებული ეს დარგი. ჩვენ არა გვაქვს არჩევანის საშუალება, რა თქმა უნდა, ან ერთ კომპანიასთან კავშირი, ან მეორესთან. და ამიტომ ზუსტად ამას მიხედავთ ჩვენ. კი ბატონო, გასაგებია კომენტარი. ხუცანოს გავაკეთე. თუ შეიძლება დღევანდელი სიტუაციაში ყელის ქარხნებს ძალიან უშლის, ეს ელემენტარული რაღაცა. წყლის ტარიფი არის მაღალი ელემენტარულად და გათვლებით რომ თვლით ძლიერ ძვირი გამოდის წყალი და უკვე ას არ გავს და კონკურენტუნარიანი ვერ ხდება პროდუქტი. გასაგებია. ოთხი მათგანმა გამოიყენა ბატონგელა ერთი წუთი, როცა უმუშევრობას და შემდეგ უკვე მცირე და საშუალო ბიზნესებს საუბრობდით, მაშინ ამ შემთხვევაში თქვენც ეს ერთი წუთი გამოიყენეთ და შემდეგ სამი წუთი ჩემს ძირითადად ძალიან ჩახედული ვიყავ მე სამსახურში ამ თემაზე ძალიან ბევრი შეიძლება ვილაპარაკოთ, მაგრამ რამდენად იქნება ეს მერის კომპეტენცია ამ რეგულირებელი კომისიების საკითხებში შეიჭრას და რა თქმა უნდა წინადადებით ჩვენ გამოდა წავიდეს ყველგან ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, რომ ეს არის გასაჭირი, ეს ასე არ არის და ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. ამისთვის იქნება სწორედ თვითმმართველობა, თვითმმართველობის ხელმძღვანელობა, რომ ამ საკითხებში ჩაერთოს მაქსიმალურად, გაიზიაროს ის გასაჭირი, რაც საშუალო და მცირე ბიზნესის წარმომადგენლებს აქვს. ყველა დონეზე დააყენოს. თორე მაგალითს შემიძლია ახლა თუ რებას დაბერტავთ, გეტყვით, მე როგორც ვიცი, ამ ინფორმაცია მაქვს ბარამბოს ქარხანა
დაჯდა დაახლოებით 30 მილიონი ევრო მისი აშენება, დასაქმებულია დაახლოებით 60 ადამიანი და იქ საშუალო ხელფასი არის სადღაც 300 ლარს ლარამდე. არ გულისხმობ, მე ხელმძღვანელ თანამდებობებზე ყოფს. ავიღოთ თუნდაც სასტუმრო, რომელიც ჩვენი ქალაქის ცენტრშია, დაჯდა დაახლოებით 5 მილიონი ლარი, დასაქმებული იყო 40 ადამიანი და საშუალო ხელფასი კაც იყო დაახლოებით 300 ლარამდე. ძალიან ძნელია დღევანდელ პირობებში მოიძიო ის ინვესტორი, რომელიც ჩადებს 30 მილიონ ევროს, თორედ ეს ვის არ გაიხარდება? ვის არის იამ? ამიტომ უნდა შეიქმნას გარემო ისეთი, რომ თვითონაც დაინტერესდება ასეთი ადამიანი. ბატონო გილა, ეს ამ საკითხზე მოვჭით ყველამ, თქვენი ერთი წუთი გამოიყენეთ კომენტარისთვის და ჩემი თავარი კითხვა, იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით ქალაქის მერი, დაუყოვნებლივ რომელი პრობლემის მოგვარებას აპირებთ? პირველ რიგში ქალაქის მერს, როდესაც იგი არჩეული იქნება, ძალიან ბევრი წარმომიდგენია, შეიძლება ვერ წარმოვიდგინოთ ბევრი პრობლემა დახვდება, მაგრამ პირველ რიგში აღმოფრი პრობლემას, ანუ იმ სიტუაციას გავანადგურებ, რა სიტუაციას დღეს არ შექმნილი ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში. რაც გულისხმობ, ხო ხვდები ადამიანებს, მისვლა აღარ უნდათ გამგეობაში რომელიმე საკითხზე. იქ მივლენ, ეს ჩემი საქმე არ არის, მე ამას ხელს ვერ მოვაწერ. იქ კარებებთან უაზრო ლოდინში, სათურ უაზრო ხეტიალით, მე დავტოვე აბსოლუტურად სხვა სიტუაცია და დღეს არის აბსოლუტურად სხვა სიტუაცია. ჩემ დროს, ჩემი ინიციატივით გამგეობის ახალ შენობაში პირველ სართულზე გაიხსნა მოქალაქეთა საინფორმაციო და მომსახურების ცენტრი, დღეს აბსოლუტურად უფუნქციოთ არის ის დარბაზი, ეს იმიტომ გაკეთდა, რომ იქ მისულ მოქალაქეს გაადვილებოდა მისთვის მიემართა ამა თუ იმ საკითხზე და ვისგან მიიღო დაუშვათ კვალიფიციური რეკომენდაცია ამა თუ იმ საკითხზე, რაღაც რჩევა დარიგება და მე რა თქმა უნდა ისე ვამუშავებ ამ დარბაზს. დაკომპლექტება პროფესიონალი ადამიანებით ჩემი გუნდი და ადამიანებით, რომელსაც გული შეტკივათ ახალციხელებზე და ახალციხეს და დანარჩენი პრობლემები ახლა რაც არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან კარგად ვიცი რა პრობლემებიც არის და ყველაფერს თანაბრად გეგმაზვიმეერად მივხედავ. თუმცა მაინც პრიორიტეტია ეს გასაგებია. რა თქმა უნდა, ანუ ადამიანთან ურთიერთობით უნდა ჩამოყალიბდეს ის მიმართულებები, რაც უნდა საერთოდ უნდა წავიდეს თვითმართველობა. ეს ურთიერთობები თუ არ იქნა და თუ ადამიანს არ მოუსმინე რაზე ამოსული, რა გამინდა იქ მაშინ, რომელ თვითმართველობაზე და რა ხელმძღვანელობაზეა ლაპარაკი და რა იმ გუნდზე, ვინც რა ვიცი, რა გითხრათ. მე დავტოვე სულ სხვა სიტუაცია. სწორედ ჩემი ინიციატივით დაიწყო მაშინაც, ძალიან მიდოდა რომ ჩართულობა გაფართოებულიყო ახალციხეში, ჩემი ინიციატივით დაიწყო სოციალური ქსელებით ონლაინ პრეს კონფერენციები თანამდებობის პირების. ძალიან ბევრი გეგმები მქონდა, მაგრამ ახლა ყველაფერს საქმე ძალიან ბევრი იყო, ყველაფერი სამწუხაროდ ვერ მოვასწარე და ყველაფერს ვერ გავაკეთე და შევეცდები რომ ეს ყველაფერი რაც დამჩა გასაკეთებელი გაკეთდეს და კიდევ უფრო მეტი ის რაც ახალციხის პირველ რიგში ჭირდება და ჭირდება კიდევ ბევრი რამ. ხა კონკრეტულად აღარ გავშულა პირველი რაც არის კიდევ მეორე მოვსმოფ იმ სიტუაციას რაც დღეს არის ახალციხის გამგეობაში. კი ბატონო, 30 წამი გაქვთ, ამოწურავთ თუ გადავიდეთ შემდეგ მონაწილესთან? ბატონო გელა, 30 წამი მოგრჩათ, ამოწურავთ თუ გადავიდეთ შემდეგ მონაწილესთან? რაც შეეხება ახლა პრობლემებს, ახლა ბატონო გია მას გამახვილა ყურადღება ნომერ პირველი პრობლემა, ნომერ პირველი საკითხი, რასაც გავაკეთებ, ნუ სწორედ ეს იქნება, თორე ხა რის გაკეთებასაც ვაპირებ, ახლა არ მეყოფა 30 წამი. არც 5 წუთი და არც 9:00 საათი. კი ბატონო, უბრალოდ მაგრამ სამართლიანობა და კანონიერება თანხმედებაში ყოფილიყო, მაშინ ფიქრობ უმაღლეს შედეგს დავდებით. როდის მაშინ? ზოგადად საქართველოში მაშინ ეხლა და ასე. ნუ კანონმდებლობა, ანუ კანონიერება და სამართლიანობა რამდენიმე წლის წინ ჩემი თავი სრულიად ეს იყო, რომ ჩვენ სახელმწიფოში კანონიერება და სამართლიანობა თანხმდებაში ყოფილიყო, თუმცა ეხლა ხვდები, რომ კიდევ სხვა ბევრი პრობლემაც არის. ნუ არა, კანონიერება და სამართლიანობა ეხლა ახალციხის გამგეობაში, რა ვიცი, თანხმდებაში ეხლა ძალოვანი სტრუქტურები, რომლებიც დაუშვათ არც ადრე არ მეკვირდებარებოდნენ, არც არაფერი გამოიძიონ თუ რამე ის იყო და დაისაჯოს დამაშავე. არანაირი პრობლემა არ არის ჩემი მოღვაწეობის დროს, ხალხთან ნატა. ამაზე მიდის უკვე საქმიზდება. ბატონო გიორგი, გიორგი კოპაძე, თქვენი სამი წუთი იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით ქალაქის მერი, ბატონო გიორგი, პირველ რიგში რომელი საკითხის მოგვარებას, რომელი პრობლემის მოგვარებას აპირებთ, რომელი საკითხით დაინტერესებას თავდაპირველად იმ თქვენი პროგრამიდან, ვრცელი პროგრამიდან, რომელიც გაგვაცანეთ დღეს უკვე? ესეთ რეჟიმში ხელოცავ ზივად სუყურა ხუთი ერთად და ერთად იგივე კითხოს უზრუნოთ. ჩვენი პასუხები ალბათ ძალიან ბევრ თემებში დაემთხვევა ერთმანეთს, ალბათ უბრალოდ სხვადასხვა სიტყვებით ვიტყვით ამას. მე ნამდვილად ვეთანხმები ახლა გელას, მეც პირველი დავიწყებ იმით, რომ მოსწრებ იმავე სიტუაციას, რომელიც არის ახლა გამგეობაში ქალაქის მერიაში, ვინც იქნება მაშინ.
ჩვენ საშუალებას მოგცემთ, ჩვენ არ არის ლაპარაკი აქ უბრალოდ თანამშრომლობის განთავისუფლებაზე ან იმესადმე გაშვებაზე ან რაღაც. არა, აქ ჩვენ შევქმნით ხელმძღვანელობა, რომელიც მოდის ხელმძღვანელობიდან. ეს მავნეტ ჩვევა თუ რაც არის, ნუ იქ დამკვიდრებული ეს სიტუაცია, რომ ადამიანები იქ ვერ გრძნობენ კომფორტულად თავს. მისული საქმის გადასაწყვეტად ადამიანი ვერ გრძნობს კომფორტულად თავს. ეს ბიუჯეტ ჩემ თავზეც გამომწვია. მიხვდათ მიმისა, რომ ძალიან ბევრი ნაცნობი მყავს პატივს ცემენ ახალციხეში ეს ახალგაზრდებიც, ვინც იქ მუშაობენ. არა აქ საშუალება ელემენტარულად, რომ გაგვცენ პასუხები. მათ თავიანთ მოვალეობას არასრულებინებენ. რაც მათ აკისრიათ. ასმან, იქ ერთი კაცი წყვეტავს ყველაფერს და მასია დამოკიდებული. დამლაგობის დანიშნა, ამის განთავისუფლება, ამის და ყველაფერი. ვინ არის ეს ერთი კაცი? რა შედის მის ინტერესებში? აი, რატომ შედის და ალბათ ასეთი მართველობის სტილი აქვს და მე ხა ამას არ გავაგზავნებ ლაპარაკს, ამას გამოასწორებ აუცილებლად. ეს არის ძალიან ადვილად გამოსწორებადი სიტუაცია, მაგრამ ამის გარდა მე აუცილებლად ეს ნათქვამები და ჩემ პროგრამაში ძდებს მე აღმოფრე რუსთაველის ქუჩაზე ამ უდიდეს პრობლემას, რომელმაც შეიძლება ძალიან დიდი ინფექციური აფეთქება მოიტანოს და ჩვენ ძალიან ცუდ დღეს ჩავარდეთ. სადაც კანალიზაცია პირდაპირ მიედინება და მათ ზაფხულში ვერ გაივლი, აი პირველი მივალ თუ არა, პირველი დღიდანვე ამ სამუშაოების წარმოება დაიწყება. მე გამომძებ მე ამის თანხებს უკვე მუშაობ ამაზეც რაღაცებს ჩემი ზვახთან და პირველი დღიდანვე დავიწყებ ამას. პირველი დღიდანვე, აი ყოველ შევეცდები რომ აი იმ ძალებით რაც გამგეობაშია თქვა ახლა ამ წუთში და პროგრამა შევმუშავებთ და ასე შემდეგ და აქ უკვე ჩასმული არის აი რამდენად არასწორად იყო მიწოდებული რომ მე ნახე სახელმწიფოს მიერ დაფინანსო გზების გაკეთება არის მათ ჩასმული ეს კანალიზაცია რომელიც მოედინება ამ გზებზე ამის შესახებ არაფერი არ ვაფიქრებ და ძალიან ბევრი პრობლემაა ახლა რა თქმა უნდა ეთანხმები თითოეულ პრობლემები ძალიან ბევრია ქალაქში ყველა სფეროშია პრობლემა, ყველა სფეროში აბსოლუტურად. თუნდაც პარკირების სისტემაზე ვილაპარაკებ, რაც არ გავუხმოთ, მე მაგალითად წინა თვეში 150 ლარი დამაჯარიმეს იმ 100 ლარებით, რომლებიც დამაჯარიმეს პარკირების არასწორად დადგომისათვის. მთელი ქალაქი მოფენილია ამ ძალავი ნიშნებით. ესე იგი, გაჩერება არ შეიძლება, დგომა არ შეიძლება, მისვლა არ შეიძლება, მოსვლა არ შეიძლება. რა არის? ეს არის რაღაც საშინელი სიტუაცია და მე აბსოლუტურად ჩავედი ამაში და აი ამას აღმოფხვრე ხუმრობდი ხოლმე კიდეც რომ ეს ამგზალავის ნაკები ძალიან ბევრი გაქრება მეთქი ჩვენი ქალაქიდან. კიდევ არის ჩადებული მეგის კონფერენციაში და უფლებამოსილებაში ამ კი ბატონო თქვენი სამწუთი ამოიწურა ამ კითხვაზე ყველა თქვენგან მაგას პასუხი და ბოლო მესამე კითხვა რომელზე პასუხსაც უკვე ბატონი გოჩა დაიწყებს. სამცხე ჯავახეთის გამგებლები. ბორჯო მიირჩევს დიმიტრი ყიფიანს. ახალციხე მხარს უჭერს ზაზა მელიქიძეს. ადიგენის რჩეულია ზაქარია ენდელაძე. საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება. ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე. რეგიონული ტელეკომპანია ყოველკვირეულად თქვენთვის საინტერესო და აქტუალურ თემებზე მუშაობს. საქართველოს კუთხეებში მიმდინარე მოვლენებზე განსხვავებულ ამბებს მხოლოდ მრავალკუთხედიდან გაიგებ. კულტურული ტრადიციები, სპორტული მიღწევები და კულტურული სიახლეები ქვეყნის რეგიონებში. რეგიონული ტელევიზიების ჟურნალისტები თქვენს პრობლემებს კომპეტენტურ ადამიანებამდე მიიტანენ. ყოველ სამშაბათს 20 საათსა და 30 წუთზე უყურეთ მეცხრე არხის ეთერში ტელეჟურნალს მრავალკუთხედი. საუნივერსიტეტო ახალი ამბები, ინტერვიუ პროფესორ მასწავლებელთა გამოცდილებიდან. საინტერესო მასალები და ისტორიები თავისუფალი თემის ირგვლივ. ნახეთ ყოველ შაბათს 22 საათზე. მეცხრე არხისა და სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის ერთობლივი პროექტი. საუნივერსიტეტო ქრონიკები.
რა კონკრეტული მიდგომები გაქვთ, რომ მოახდინოთ მოსახლეობასთან თქვენი მუშაობის ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა? კი ბატონო, დავიწყებ იმით, ახლა თქვით, შევეხეთ ნაწილობრივ მას ყველა თითოეული ჩვენთაგანი. მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობა უფრო აქტიურად იქნება ჩართული მართველობაში, თუ ჩვენ ბიუჯეტში რაღაც თანხას დავტოვებთ მათი პროექტებისთვის, მათი აქტიობებისთვის. ანუ ხალხმა უნდა იგრძნოს, რომ ისინი თვითონ რაღაცას წვეტენ, თვითონ აქტიურად მონაწილეობენ ქალაქის ცხოვრებაში. მე ესეთი მექანიზმი მაქვს მოფიქრებული. ალბათ ეს მექანიზმი ეს არის ჯერ ზოგადად ყველაფერი და მისი იურიდიული მხარეს ყველაფერი განისაზღვრება თავის დროზე, ჩემი მოსვლის შემთხვევაში თუ მოვედი. და მინდა რაღაც ფონდი იყოს თუნდაც სკოლებისთვის, უნივერსიტეტის ბავშვებისთვის, რომ იქნენ აქტიური მოქალაქეები და ყველა დონის, სოციალური დონის მოქალაქეებისთვის, რომ მათ შეძლონ აქტიურად იყვნენ ჩართული ქალაქის ცხოვრებაში. ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი. და გამჭვირვალებას რაც შეეხება, ამას აქ მედიას ვერაულით, იქ აქტიურად იქნება ჩართული როგორც გაზეთი, ისე სატელევიზიო მედია და ვფიქრობ, რომ აღვადგინო ის ძველი ტრადიცია, ქონდა ჩვენ ბავშვობაში გვახსოვს, დილით ქალაქის რადიო გავიძებდა ხოლმე და ქალაქს თავისი რადიო ქონდეს და თავის მაუწყებლობა ქონდეს. ეს იქნება ძალიან კარგი და ყოველდღიური ამბები გადაიცემოდეს ქალაქში. მუსიკაც იყოს, საინფორმაციოც იყოს და ასე შემდეგ. კი ბატონო, დრო მოგრჩათ. გამჭვირვალობაზე ოდნავ მეტი რომ ვისაუბროთ, როგორ ფიქრობთ, ან თქვენი ურთიერთობა ამ მომჭვირვალეთან როგორ წარმოგიდგენთ? როგორ წარმოგიდგენთ, ყვირის ყოველი ყვირის ბოლოს ჩემი გაკეთებული საქმიანობა დაანონსდეს ტელევიზიით, გაზეთით, გაზეთის მეშვეობით, ყოველი ყვირის შემაჯამებელი საქმიანობა მივიდეს ხალხამდე. აი ეს იქნება ერთ-ერთი მექანიზმი. კი ბატონო, ბატონ ზაზასთან გადავდივართ იგივე კითხვით. თქვენ როგორ რა მიდგომები გაქვთ და რა მექანიზმ შეიმუშავეთ ბატონ ზაზა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, უფრო გამჭვირვალე იყოს თქვენი საქმიანობა და ეს თქვენი მუშაობის ანგარიშვალდებულება მოსახლეობასთან იყოს ასეთი გამარტივებული? პირველ რიგში მე მინდა ჩემს საყვარელ ამოჩეროს მიმართო იმით, რომ მე თუ გამომიცხადებენ დრობას, რა თქმა უნდა, და გავხდები მათი უფლისწყალობი და მათი არჩევნით ქალაქის მერე, მე აუცილებლად ამდობას გაუმართლებ მათ. ეს ყველა დარწმუნებულია ამაში და მათი ჩემი საქმიანობა, ანუ მე სხვანაირად არ ძალმისო მოიქცე, ისე რომ მათი ამდობა გაუცრო და ჩემი საქმიანობა ყოველთვის სხვადასხვა ფორმებით, რა თქმა უნდა, იქნებოდა, თქვა. მე ფიქრობ ასე, რომ მე სულ ხალხში ვიქნები ჯერ პირველ რიგში. აქედან მინდა დავიწყო, რომ მიღების დღეები იქნება, რა თქმა უნდა, თუ გაიზრდება თუ რა იქნება, პრინციპში კაბინეტში, ახლა თუ იქნება კაბინეტი, ახლა კაბინეტში ზანიშვე თუ იქნება იმ საკითხების გადაწყვეტის მომენტში, როცა მნიშვნელობა აქვს, მნიშვნელოვანი საკითხები, თორე სულ გასული ვიქნები ხალხში, თვითონ ადამიანთან შეხვედრა მიქნება ყველა ადამიანთან. ამასთანავე მე მინდა ასეთ პატარა ისე მაქვს ჩანაფიქრი, რომ ყოველთვის მერიაში გავაკეთო საინფორმაციო დაფა, სადაც ყოველ, ესე იგი, ყველა გაწეული გამჭვირვალობის კუთხით ვიძახი, ყველა გაწერილი თანხა, კაპიკი ასე ვთქვათ, დაფიქსირებული იქნება, ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი. აი ვთქვათ, აი რაში დაიხარჯა, ვთქვათ, აი გზების გაკეთებაში რამდენი დაიხარჯა, კანალიზაციების მოწყობაში რამდენი დაიხარჯა, პრემია რამდენი მიიღე, პრემია სულ არ მინდა ჩემოგვეჩე რა თქმა უნდა, პრემია ხელფასის მეყოფა თუ არ მეყოფა, მე მეყოფი ხელფასს, ამუშავლობა აქვს რაღაც. და პლუს მაგას აგერ ბატონგოჩას დავეთანხმები, აუცილებლად ყოველთვის ანგარიშ გებას გავაკეთებ. მე ეს არ მაქვს ახლა განსაზღვრული ყოველი კვირის მერე თუ ყოველ თვეში, ამას მნიშვნელობა არ აქვს. პირდაპირ ეთერში აუცილებლად თქვენი საშუალებით, რადგან ეს უკვე იმაზე მეტყველებს, რომ თქვენთან ვიქნები უკვე მჭიდრო კავშირში, ასევე რა თქმა უნდა გაზეთთან, მედიასთან, მასობრივ მედიასთან საზოგადოდ, და პირდაპირ ეთერში იქნება ჩემი, ესე იგი, ანგარიშგება, ასე ვთქვათ, მოსახლეობის წარმოჩენა, თუ რა გავაკეთე, რითი ვთქვათ შევავსე, რა კენჭით შევდე ჩემი დაპირებები თან, ჩემი რითი გავამართლე ჩემი იმედები მათ მიერ გამოცხადებულ დობაზე, მათი იმედები უფასო. კი ბატონო, დრო მოგჭირთ ნახევარწუთამდე გადავიდეთ. არა, რა თქმა უნდა, ნუ რა თქმა უნდა, აქ არანაირად არ იქნება შეზღუდული ჩემთან მოსვლა, როგორც თქვა, ზოგიერთ ბიუროკრატიულ ქვეყანაში იყო თუ რა მნიშვნელობა აქვს,
განსაკუთრებით მაშინ ხოლმე გადასამართლებები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ესეც მოწესრიგდება და რეგულირდება, იმიტომ რომ ყველას ექნება თავისი ფუნქცია. ჩადება. პრინციპში ასე თუ ისე გამოიყენეთ თქვენი დრო ბატონგელა, შემდეგ კი ხალხი ნატალი, მგონი თქვენ გინდოდათ რამის დამატება? კი ბატონო, მაშინ ბატონგელა თქვენი სამი წუთი, თქვენი კონკრეტული მიდგომები, ასე ვთქვათ, რომ აი ეს გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულობა საზოგადოების წინაშე იყოს გამარტივებული. ვიცით რა არის ეს გამჭვირვალობას და ანგარიშვალდებულებას, მე დაუკავშირებდი აგრეთვე აქტიურობას, მოქალაქეების ჩართულობას. რატო? ის რომ გამჭვირვალე იყოს ამისათვის, თვითმართველობა რომ გამჭვირვალე იყოს ამისათვის, ძალიან ბევრი რამ არის უკვე გაკეთებული. ავიღოთ თუნდაც ის, რომ აი ყოველთვის გადაღებული თემა იყო, რომ ტენდერები დახურულია, არ არის. ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია შევიდეს საიტზე, ნახოს რომელი ორგანიზაცია, არა მარტო თვითმართველობა, რა ტენდერს აცხადებს, რა რომელმა საწარმომ გაიმარჯვა ამ ტენდერში, რა თანხით გაიმარჯვა, როგორი ხელშეკრულება დაიდო, რა პირობები ხელშეკრულებაში ჩადებული, ეს ყველა შეუძლია ნახო საკაცმარული უნდა, არაფერი არ უნდა აბსოლუტურად ამას დამეთანხმებით. უბრალოდ ნაკლებ ჩართულობის გამო ვიტყოდი, არ იცის ეს ყველამ და მაინც რაღაც გონია თუ რაღაცები ხდება იქ ტენდერებში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დღეს არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ჩემ დროზე ვლაპარაკო. მე ვფიქრობ, რომ გარდა ამისა, ხო ზაზამ სწორედ აღნიშნავა მიღების დღეები, რაღაცა, ნუ არ მე ჩემი მოღვაწეობის დროს არ მქონდა მიღების დღეები, თუ სამსახურში ვიყავი, თუ იყო მოქალაქე მოსული, თან მაშინ უფრო ძნელი იყო, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც შორის სოფლიდან იყო ჩამოსული ადამიანი და იქ ან ავტობუსზე აგვიანდებოდა რაღაცა, მეც უფრო შეგოჭილი ვიყავი, რომ ამ ხალხს დავხვედრობი და ვერ იტყვის ვერც ერთი მოქალაქე, რომ რომელიმე სულდოდა მაშინ გამგებლის ნახვა და მე ვერ უნახა, გამორიცხულია. ყველას ხვდებოდი, თუნდაც ღამის 2 საათი ყოფილიყო, ღამის 3 საათი დაველოდებოდი და ყველას მივიღებდი. ასე გავაგრძელებ, რა თქმა უნდა, მუშაობას და შევიმუშავებ იმ პროგრამებს და ღონისძიებებს. ალბათ ამაში არასამთავრობო სექტორის დახმარება დაგჭირდება, რომ მოქალაქეთა ჩართულობა გაიზარდოს. ეს მე მაშინაც მინდოდა, როდესაც გამგეობა შექონდა ხოლმე ბიუჯეტის პროექტები საკრებულოში განსახილულად, ტელევიზიითაც ვაცხადებდით ხოლმე, მოუწოდებდით ხალხს მოსულიყო, კი იყო ჩართულობა რაღაც ინტერესი, საზოგადოების წევრები მოსულიყვნენ, მაგრამ ეს ნაკლებად დამაკმაყოფილებელი იყო, მოდი ასე ვთქვათ. და კარგი იქნება თუ ძალიან აქტიური ჩართულობა იქნება, ბევრი წინადადებები წამოვა, შეიძლება ძალიან ბევრი წინადადება წამოვიდეს ესეთ საზოგადოებიდან, რაც გასათვალისწინებელი იყოს ბიუჯეტის დაგეგმვის და მისი პროექტის შედგენის დროს. კი ბატონო, ბატონგელა, 50 წამი დაგრჩათ. თუ თემა ამოწურეთ, მაშინ ისევ ამ თემაზე უბრალოდ უფრო ვრცლად მინდა რომ მიპასუხოთ. როგორ ფიქრობთ, როგორ გესახებათ ქალაქის მერს, როგორ შეუძლია რომ უფრო ჩართული და უფრო აქტიური გახადოს საზოგადოება? თქვენი მხრივ რა შეიძლება ამისთვის გაკეთდეს? ანუ ყველა ის ღონისძიება და ყველა ის პროექტი და ყველა ის პროგრამა, რაც წარიმართება თვითმართველობის მიერ და რასაც განახორციელებს თვითმართველობა, უნდა იყოს, როგორ გითხრათ, მიმართული ისევ და ისევ ადამიანებისათვის, ჩვენი თანამოქალაქეებისათვის. უნდა დარწმუნდნენ ეს ადამიანები, რომ ყველა ეს პროექტი მათ სასარგებლოდ ხორციელდება. ნაკლები კომუნიკაციის გამო, სწორედ ამისთვის უსაყვედურობა ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანები, აი რაბათის ციხე გაკეთდა და აი მე რა. Ну что, ყველამალე დავინახავთ, როგორც არ უნდა გავითარდეს მოვლენები და სიტუაციები. ჩვენი ახალციხის გავითარება ბევრად არის დამოკიდებული იმაზე, რომ ახალციხეში გვაქვს ასეთი უნიკალური ტურისტული ობიექტი და ამას სულბალე ყველა ადამიანი იგზნოს და ასე უნდა მოხდეს ყველა თანამოქალაქის დაჯერება იმაში, რა როგორია ზონდირებით და რამე. უნდა დაწუნდეს ყველა, რომ თვითმართველობა მას ეზრუნოს. კი ბატონო, ამოიწურა თქვენი სამი წუთი, ბატონ გიორგის ჯერ გადგა, ბატონ გიორგი, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, აი რა კონკრეტული მექანიზმები გაქვთ ამისთვის? მე ისევ გამეორება გამოვა, მაგრამ მინდა ეს აღნიშნო აუცილებლად და ხაზი გაუსვა იმას, რომ გამჭვირვალობა, რომელიც დღეს არის, ვთქვათ, ჭყალებში, მართული სისტემაში, აქ ახალციხეში ვლაპარაკობ მე ამაზე, ეს არის ძალიან მაღალი. მე ელემენტარულ რამეს გეტყვით, დღეს არის ჩანიშნული საკრებულოს ხდომა და არც ერთმა დეპუტატმა არ იცის, რაზე არის ეს ხდომა ჩანიშნული, არა აქვს დღის წესრიგი, ეხლა 1 საათით ადრე დაურიგებენ, რომ გაიტანონ. ესე იგი, მიმდინარეობს რა, ეს არის დაფარული ყველაფერი. აი ეს არ იქნება ჩვენ დროს. ეს ყველაფერი იქნება ღია, ყველა ინფორმაცია თითოეულ ადამიანს, რაც შეიძლება იყოს ღია, რა თქმა უნდა. ამის გარდა
ჩვენ საზოგადოებრივ საბჭოზე ვლაპარაკობთ, აქედან ჩართული ადამიანები ზუსტად ის თემა, რომ აქტივობა გავზარდოთ საზოგადოების და მე ვაჩვენ ეთანხმები ყველას, რომ აქტივობა გავზარდოთ და ჩაერთონ ეს ადამიანები ქალაქის მართვაში, ზუსტად ამისთვის გვინდა საზოგადოებრივ საბჭო და ჩემი აზრით ესეც კიდე გამჭვირვალეს გახდის ამ პროცესებს. ასევე თითოეული ადამიანი, მე მინდა მაგალითად მაქვს ესეთი იდეა, რომ ერთი დღე ახალგაზრდებს ვამართინო ქალაქის მერია. ესე ახალგაზრდობას მიიცე, რომ აი აქტიური გახდეს ამ თემის მიმართ და ჩაერთოს ამ პროცესებში. დანარჩენი სახელმწიფო თვითონ და კანონები, რომლებიც მიღებულია, გვავარდებულებს, რომ ჩვენ ვიყოთ გამჭვირვალეები და ჩვენი თემა იყოს გამჭვირვალეები. დანარჩენი თქვენზეა, ბევრი რამე მედიაზე დამოკიდებული. აი ეს გამოტანა ხალხისთვის მიწოდება იმ რაკუში, რომელიც ნამდვილად წაადგება ქვეყანასაც და ობიექტურის, რა თქმა უნდა, რომელიც წაადგება ქვეყანასაც, ჩვენ ქალაქსაც და თვითონ ურთიერთობას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძირითადი პრიორიტეტი ჩემი მეორების შემთხვევაში იქნება ადამიანი და ეს ქალაქის ჩვენი მაცხოვრებლებზე იქნება ყველაფერი აქეთკენ მიმართული, რომ მათ იგზნოს ყველაფერი ისიკეთე, რასაც ჩვენ მოუტანთ და ის ძალა მოუტანს მათ, რომელსაც მე წარმოვადგენ. კი ბატონო, დრო დაგჭაც? დაგჭა, ამას კი მანიშნებდი. არა, თქვენ არა. ჩემთვის, პირადად ჩემთვის მისაღებია მხოლოდ ერთი მართლობის ფორმა, რომ თითოეული ახალციხელი იყოს ჩართული ამ პროცესში. რომ თითოეულმა ახალციხელმა იცოდეს სად მიემართება ის ფული, რომელიც მათ გადაიხადეს. რომელიც მათ გადაიხადებს სხვადასხვა გადასახადებში. და რომელიც ჩება ჩვენ ბიუჯეტში თუ მიდის. რომელი თანხა შემოვიდა, თითოეულმა უნდა იცოდეს რისთვის მიემართა და საწავიდა. და მე ყოველგვარად შევეშდები, რომ ეს პროცესი იყოს გამჭვირვალე და თითოეულმა ადამიანმა იცოდეს, რომ აი ეს ეჭვი, რომელიც საფუძვლიანი არის ძირითად შემთხვევაში, ძირითად მომენტებში ხოლმე, გაქრეს და აღარ იყოს ამაზე არაფერი ფიქრი. ამით ჩვენ ჯერ ერთი ამ ადამიანებს დავაჯერებთ და მეორე აღარ მივცემთ საშუალებას ვიღაცებს, რომ ბიუჯეტში ცოტა სხვანაირად ვლიან ხელები. აი ხო, ნამდვილად გამოიწურა თქვენი სამი წუთი და ბოლოს ქალბატონი ნატალი ჯერ დადგა. ქალბატონი ნატალი, თქვენ რა კონკრეტული მიდგომები გექნებათ და გაქვთ, რომ მოახდინოთ მოსახლეობასთან თქვენი მუშაობის ანგარიშვალდებულება პირველ რიგში და შემდეგ გამჭვირვალობა? რაც შეეხება ანგარიშვალდებულებას, ეს არის სტანდარტული თითოეული ჩვენგანი ვიქნებით ანგარიშვალდებული არა მხოლოდ ჩვენი მოსახლეობის წინაშე, არამედ კანონის წინაშე. იმიტომ რომ როგორ მოახდენთ რა ფორმებით? მე იცით რა არის საქმე, იმაშია რომ ჩვენ ახლა ვამბობთ მე ამას გავაკეთებ ხალხისთვის, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენი მოქალაქეობრივი ცნობიერება შეიცვალოს იქითკენ, რომ ჩვენ ერთად ვაკეთებთ ჩვენთვის, ჩვენივე სასარგებლოდ. რა თქმა უნდა, იგივე საზოგადოებრივი საბჭო, ეს იქნება შუალედური გოლი მართლობასა და დანარჩენ მოსახლეობას შორის. მედია საშუალება, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალება. რა თქმა უნდა, არასამთავრობო ორგანიზაციები, ეს უკვე დანერგილი ესეთი მეთოდია, რომელიც ყველაზე ეფექტურად მუშაობს. თუმცა კომუნიკაცია, დღეს ჩვენ რაღაც წილად გვაქვს კომუნიკაციის პრობლემა და გაუმჭვირვალობის პრობლემა. ეხლა გელა ბატონი გელას საუბრობდა ტენდერების საკითხზე და მე მახსოვს წინა ხელისუფლებაშიც, ახლანდელ ხელისუფლებაშიც ეს არის შეუცვლელი, როდესაც არის მონოპოლიზირებული. მე შემიძლია თავი დავდო ამაზე, რომ არის რამდენიმე ორგანიზაცია, რომელიც მუდმივად იმარჯვებს კონკრეტულ ტენდერებში. ხო, ამაში ვეგავი შემეწინააღმდეგება, ეს შეგვიძლია ჩვენ სტატისტიკურად ამოვიღოთ და თუ სახელწოდებებია სხვადასხვა, მათი დამფუძნებლები მაინც მეორდება ყოველი მესამე თუ არა ყოველი მეოთხე. ну, რა თქმა უნდა, ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არის დასალაგებელი, უნდა იყოს ობიექტურად მიდგომა, არა მხოლოდ მოსახლეობის მიმართ, არამედ ზოგადად ორგანიზაციების მიმართ. და გამჭვირვალეობისთვის თქვენ ხართ ყველაზე კარგი საშუალება. ამიტომ თქვენთან ურთიერთობა და თანამშრომლობა, ეს არის ერთ-ერთი საშუალება საუკეთესო. კი, მე მადლობას გიცხადებთ დღევანდელ ფონზე. მე ძალიან მოხიბლული ვარ, ესე რომ ვთქვა, ახალციხეში მედიის მუშაობით ხარ ძალიან აქტიურები. შემიძლია ვთქვა, რომ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ობიექტურები და მედი მაქვს, რომ ესე გაგრძელდება და გიცხადებთ კოლეგიალურ პატივისცემას და ვფიქრობ, ჩემი მეგობრის შემთხვევაში მედია ეს იქნება ერთ-ერთი, კიდევ ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომელიც იქნება ხელისგულზე სატარები. დიდი მადლობა. 20 წამი გაქვთ ქალბატონ ნატალი, თუ გამოიყენებთ, თუ
კიბატონო, კიბატონო, ბარნგელა ერთი წუთი თქვენ კომენტარისთვის. შეიძლება არ იყოს ამ საკითხში, წესრიგში, მაგრამ ერთი და იგივე ფირმები რაღაც ახლა ახალციხეში ატენდერები ცხადდებოდა, ახლა ძალიან მრავალფეროვანი არ იყო, ეს იყო სავალიგზის ნაწილის შეკეთება, ეს იყო ბავშვათ რაღაც სამშენებლო სამუშაოები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. სულ სამი ფირმა მეგზევე, ასე რომ ვთქვათ, ახალციხეში რამდენიმე ფირმა, ესეთ სერიოზული სამშენებლო კომპანია, ესენი იბრძოდნენ ხოლმე ამ ტენდერებში და გამარჯვებული, რომელიც გამოვლინდებოდა ის თორე, ხა მიდგომა რომ გინდა თუ არა რომელიმეს გაიმარჯვა, ჩემ მხრიდან არასდროს არ ყოფილა პირიქით, ყოველთვის ვიყავი მონდომებული, რომ შეიძლება ყველა ადამიანი, ყველა ორგანიზაციას, ყველა საწარმოს აიღო საქმე და შეძლებს და გარა თუ ცდილობდი, რომ თუ ვერ ვახერხებდი ამას იმ პირობებში, როდესაც ტენდერებს ვაცხადებდით სოფლის ხარდაჭერის პროგრამით, იქ უკვე ერთ პიროვნულად შემიძლია გადამეწყვიტა რომელ ფირმებთან დავდებდი ხელშეკრულებებს და აქ უკვე ამას ვახერხებდი. ამოიწურა თქვენი ერთი წუთი, თქვენც ხა ბატონო ნატალი, ბატონ გიორგის უნდა და მანამდე. კი ბატონო, კარგი, თქვენი ერთი. არის ტენდერები, რომელიც ცხადდება ახალციხეში, ახალციხისთვის ჩასატარებელ სამუშაოებში და არის ტენდერები, რომლებიც ცხადდება ცენტრში, ახალციხეში, ახალციხის სამუშაოებისთვის. მე ხა დაკონკრეტდები, მე ინფორმირებული ვარ უფრო მეტად ზოგადად აი ამ ტენდერებზე, ვიდრე კონკრეტულად ახალციხეში განცხადებულ ტენდერებზე. აქედან გამომდინარე, სწორედ მე ამაზე მქონდა ამ მომენტში, რადგან ახალციხეში ჩატარებულ სამუშაოებზე გამოცხადებულ ტენდერებში და არა მხოლოდ ახალციხეში ძირითადად მეორდება ის პირები, რომლებიც არიან სხვადასხვა კომპანიის დამფუძნებლები. გასაგებია სამი ეჭვი. კი ბატონო. კარგი, ბატონგები, თქვენი ერთი წუთი. ხშირად წარსულს ხომ გადავსვები, რომ რაღაცნაირად, მაგრამ მე ვიცი ის ფირმები, რომლებიც მონაწილეობდნენ ახალციხის ციხის და რაბათის რეაბილიტაციის პროგრამაში, ასე რომ ძალიან ბევრსაც, ბევრს დღესაც კი მუშებისთვის ბოლომდე არ აქვს ხელფასი გადახდილი და ძალიან ბევრ მუშას არა აქვს ხელფასი მიღებული და ეს უკვე სადავო თემებია, რომ ძალიან ბევრ ორგანიზაციას არა აქვს მიღებული თანხები სხვადასხვა რაღაცების მიწოდებაზე, ბეტონის ქარხნებს, ბეტონის ქარხნებს არ აქვს გადახდილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი შეგვიძლია თქვა თამაშის ასეთი მეთოდით არ შეიძლება რომ მიდიოდა სამუშაო, ეს რაც ამ უნდა მნიშვნელოვანი იყოს ჩემი აზრით, მე ასე ვამბობ, იმიტომ რომ ფული რომელიც მოდის ამის დასახარჯად, ის გათვალისწინებულია და ზუსტად ითვალისწინებს იმ სამუშაოებს და ეს რატომ არ გადაიხადეს? ეს იმიტომ რომ გადაიხადეს, რომ იყო ის ფირმები, რომლებიც იყო პრივილეგირებული, ნამდვილად ვეთანხმები, რადგან ესენი არიან ცნობილი საქმეები ამის შესახებ, New Energy და ასე შემდეგ. ახლა აღარ გვინდა ამას, ეს მოხდა და არის ფაქტი. ამას ჩვენ ვერსად ვერ გავექცეთ. ბატონგი, ამოიწურა, ამოიწურა თქვენი ერთი წუთი, დიახ, პასუხი არ შეიძლება რომ არ გავაცემინოთ ბატონგელას, იმიტომ რომ კონკრეტულად მისწავლეს ეს ხება. თან გამგებლობა თავის ვალდებულება ყველა კონტრაქტორთან რაბათის ციხის რეაბილიტაციისას შესრულებული აქვს და თუ ვინმე არის უკმაყოფილო დაუშვათ აქვე კონტრაქტორი ან მუშა, ამისთვის არის სასამართლო მიმართულ და კი ბატონო, არანაირი პრობლემა არ არის. სასამართლო დღეს ისევ იმ ხალხის ხელშია, ვინც მაშინ მართავდა ქვეყანას და ამიტომ სასამართლოს გადაწყვეტილება ვერ იქნება სამართლიანი. მე ამას ვეთანხმები. ჩვენ ამასაც მალე შევცვლით. კარგი. დიდი მადლობა. აი, აქ ახლა საუბარია რომ უბრალოდ მიდგომა უნდა იყოს სხვანაირი. გლობალურ საკითხებზე გადავიდეთ, გავსვით უკვე თვითონ თემას და ფინანსებს. კი ბატონო, ამოწურეთ ეს სამი ძირითადი კითხვა, რომელზეც თქვენ უპასუხეთ. ეხლა ორ-ორი წუთი მინდა შემაჯამებელი სიტყვისთვის თითოეულ თქვენ გამსმოგდეთ. ამ შემთხვევაში ბატონი ზაზას განვიწყებ. ბატონ ზაზა, ორი წუთი გაქვთ იმისთვის, რომ თუ ვერ მოასწარით, თქვათ და მე გაგაწყვეტინეთ იმის გამო, რომ თქვენ ამოიწურა რაიმე საკითხზე, გინდათ აქცენტის გაკეთება, აი ამისთვის გაქვთ ორი წუთი ზუსტად. პირველ რიგში მეც მინდა საერთოდ გადაგიხადოთ თქვენ მადლობა იმისთვის, რომ თქვენ აქ ხართ და არსებობთ. თქვენ ხართ ნამდვილად გამჭვირვალობის სიმბოლო ყველანაირ, რათა ნუ არ ქონია ჩემი წარმატება თქვენ გახსოვთ ყველას კარგად, ესე გამორჩენილი არც ერთი, აი მე რომ მეც დამვიწყებია ხოლმე, თქვენ მოსულხართ და გაგიშოქებიათ ჩემი ნებისმიერი წარმატება, თუნდაც მცირედი ყოფილიყოს. კი, ნასპორტული ყოფილიყოს, კი და ერთხელ მე მგონი
იმის რანგში გამაშვიკეთ რა ტაქსისტები და რა მანქანის მძღოლების პრობლემების სახით ხო ხო ესე იგი ანუ არ მაკლი აქ ყოფნა ესე იგი ამ მომენტში სიტუაცია რთული იყო ჩემი აქ ყოფნა იმიტომ რომ ყველა ყოველთვის თავისუფალი პირველ რიგში რაც მინდა თქვა სული სერიოზულობით მე ძალიან აი ესეთი დადებითათა ვარ დამხტული იმით რომ ჩვენი ყველა მერობის კანდიდატი მერობის ყველა კანდიდატი თავისებურად ცდილობს და ზრუნავს ხედავს ყველა იმ პრობლემას ალბათ მე ასე ვფიქრობ რომელიც ახალციხე მოსახლეობას აქვს აქ ყველა მოსახლეობა ყველა იგულისხმება აბსოლუტურად ქართველიც არა ქართველიც ქრისტიანი და მუსლიმი და ყველა ახსარებლობის ყველა ხედავს ძალიან მიხარია ამიტომაც მათ ყველას ისე ვის კიდევ ჩემ შემაჯამებელი ჩემი სიტყვა ეს იქნება რომ ყველას უსურვებ წარმატებას თუ ყველა ნამდვილად აი ასე იქნება დამხტული და ასე გააგრძელებს თავის მუშაობას ღმერთმა დალოცოს მათი საქმიანობა და მათი ესეთი ასე თქვა და შემართება რა ამპულაშიც გინდა იყო რა სექტორშიც გინდა მუშაობდე მათ ყოველთვის დაუდგები მხარში თქვა და დასაყდენი ვიქნები ერთ-ერთი იმისთვის რომ მათ მიერ წამოწყებულ ყველა სასიკეთო საქმიანობაში მე შევწყობ ხელს ნებისმიერი პოზიციიდან. კი ბატონო, უსურვებ წარმატებას და კი ბატონო, ამოიწურა თქვენი ორი წუთი, ბატონო გელა თქვენი ჯერია თქვენი ორი წუთი თუ რაიმეზე ვერ გააკეთეთ ისეთი კომენტარი უფრო ვრცელი როგორც გინდოდათ რომ გესაუბრეთ. ვრცელი აღნიშნეთ ხანაც ნამდვილად არ მეყოფა ის 3 წუთი და თუნდაც 9:30 საათი. რომ დაავალებოდა თქვა ყველაფერი მართლა ისი გაკეთებას ვაპირებთ რა პროგრამა გვაქვს რა პრობლემებია ისი გაკეთება შეუძლია თვითმართველობას თავის კომპეტენციის ფარგლებში ისი არა და ასე შემდეგ ასე შემდეგ ეს ცოტა შორს წაგვიყვანს მე კიდევ ერთხელ მიმართავ ახალციხელებს რომ გაიხსენონ ახლო წარსული რა იყო ახალციხე და რა არის დღეს ვისი დამსახურება როგორი შრომის შედეგია და გადაამისა მე და მეც საინფორმაციო განცხადებას გავაკეთო შეხვედრებზეც კი ვაბობ ამას ადამიანებთან მაგრამ მაინც არ არის გათვითცნობიერებული ბოლომდე არჩევნების დღეს არჩევნობაზე დაგხვდება სამი ბიულეტინი ერთით ჩვენ ვირჩევთ ქალაქის მერს ან მუნიციპალიტეტის გამგებელს ვირჩევთ უბნის მაჟორიტარს და ვირჩევთ პარტიას უჭერთ ხარს პარტიას და რა თქმა უნდა იმედი მაქვს რომ ყველა შემოხაზოს საბიუზე 500 და მოვალთ ჩვენ რესეული გუნდით. კი ბატონო, დაგრჩეთ დაახლოებით 1 წუთი ბატონო გელა თუ გსურთ ამოწურა თუ არა და გადავა შემდეგ მონაწილესთან. როგორც გნება. ალბათო ნატოს ჩემს. სამწუხაროდ ასე ვერ მივაკუთნებთ. შემდეგია ბატონო გიორგი. ბატონო გიორგი თქვენი 2 წუთი ბოლოს სიტყვისთვის. სამწუხაროდ კოლეგიალური. ამ შემთხვევაში ეს გენდერული ჩვენ გვერდში პირატესობა არ შევით. სამწუხაროდ არჩევს. და მიესალმები კიდე ერთხელ ჩვენ ამორჩეველს და მიმართავ მათ ესეთი სიტყვით, რომ მინდა რომ ძალა შეიძლება მეტი ამორჩეველი მოვიდეს არჩევნებზე. რა შეიძლება მეტი ადამიანი გადადონ ყველაფერი საქმე, ყველა ის პრობლემა რომელიც აქვს და მოვიდნენ არჩევნებზე. ეს დღე გადადონ არჩევნებისთვის და ხმა მისცემ იმ ძალას, რომელმაც მათ მოუტანა ეს არჩევნები ზუსტად. მოუტანა ძალიან ბევრი სხვადასხვა პრობლემების გადაწყვეტა. მოუტანა უფასო წიგნები, მოუტანა უფასო ადგილები სასწავლებლებში, მოუტანა აგრო კრედიტები, მოუტანა აგრო ვაუჩერები, მოუტანა ხო უფასო მშობიარობა, მოუტანა საყოველთაო დაზღვევა. და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი რამ რომელიც შეიძლება მე ახლა არ გამახსენდა, მაგრამ მათ ძალიან კარგად იციან რაც მოუტანა. ხარი დაუჭირონ, დაუჭირონ მინდა ამ პოლიტიკურ ძალას მოგცენ ხმა და შემოხაზონ ნომერი 41 და ამით ხმა მისცენ საქართველოს თავისუფლებას, საქართველოსი ახალის მოტანას, საქართველოსი უფრო მეტი სიკეთის გაკეთებას. ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა.
კი ბატონო, კარგი, ქალბატონო ნატალია, სამწუხაროდ ვერ დაგიმატებთ იმ წუთ ნახევარს, რომელიც ასე თქვა დაგითმეს მამა კარენიცმა. თქვენ გაქვთ ორი წუთი თქვენი ბოლო სიტყვისთვის. აი ახლა დღეს უკვე რამდენი ხანია უსმენ თითოეულ ჩვენგანს და მე მინდა ვაღიარო, რომ თითოეული მათგანი არის ღირსეული კონკურენტი ჩემთვის. იმედია თავადაც ესე ფიქრობენ. რა შეეხება ამ არჩევნებს, იცით, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ აქამდე უკვე დანერგილი ის მეთოდი, რომ ყველა ერთმანეთს რაღაცას უხსენებთ, ყველა ერთმანეთს რაღაცას ვამადლით, ყველა რაღაცაში ვადანაშაულოთ. ფიქრობ, რომ აი ეს ნეგატიური ფონი დავზოგოთ ჩვენ და გამოვიყენოთ კეთილშობილური სასარგებლო საქმეების საკეთებლად. თუ ჩვენ დავზოგავთ ნეგატივში ჩვენს ენერგიას, უფრო მეტი საშუალება გვექნება გავაკეთოთ საქმე. ჩემი ზუსტად წინასაარჩევნო პერიოდის ამაზეა გათვლილი მხოლოდ პოზიტივი. მე მინდა, რომ პოზიტიურად დავიწყოთ საქმის კეთება, რადგან არ არის დასაკარგი დრო ერთმანეთის ლანძღვისთვის, ერთმანეთის დადანაშაულებისთვის და ყველა ვაკეთოთ მაქსიმუმი ჩვენი შესაძლებლობის, ჩვენი პოტენციალის შესაძლებლობებში. და მე მგონი დრო დადგა, რომ დღეს ჩვენ ქალაქში თუნდაც მივცეთ მაგალითი. უკვე მაგალითია, მე ვფიქრობ, რომ დღეს ახლა რასაც უყურებ, ჩვენი ეს ხუთივე კანდიდატი ჩვენ პრეცედენტის შევქმნით ჰუმანური არჩევნების, ესე ვთქვათ, რადგან რომელიც არ უნდა გავიდეს ჩვენგან ქალაქის მერად, ეს იქნება შემდგომ ყველა იმ საქმის გაგრძელება და დარწმუნებული ვარ, ერთმანეთის წინასაარჩევნო პროგრამებს და პროექტებს გავითვალისწინებთ და მივყვებით ხალხის საკეთილდღეოდ საქმის კეთებას. ამიტომ აიქციეთ ცვლილებები, აიქციეთ ახალი ტენდენციები, ახალი ცხოვრება და შემოხაზეთ ნომერი 1. კი ბატონო, არ დაგჭირდა დამატებით დრო, თქვენ 20 წამი მოგრჩათ, ქალბატონ ნატალი, თუქსურთ. მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ ყველას მომზადებისთვის, ბატონო გოჩა. ნომერი დააკიდეთ, თავის ციფრები დაიჭერეთ, ჩამოთვალა. შემოხაზეთ ხალხო ნომერი 3. კი ბატონო, ეს ისე თქვენ დროში გეთქვათ მარტოცა. კი ბატონო, და ბოლოს ბატონო გოჩა 2 წუთი დავინიშნოთ. მე ალბათ 2 წუთი საერთოდ ძალიან მოკლედ გეთქვით. პირველ რიგში ჩემი მოსვლით მე ესე ფიქრობ. დავანგრევ იმ სტერეოტიპს, რასაც ქვია ქალაქის მართველი, რასაც ქვია ქალაქის ხელმძღვანელი. ხალხმა უნდა იცოდეს ახლავე, რომ ქალაქის მერი მოდის მათ სამსახურში და ის არის მათი მონა და მორჩილი და მათი ნების გამომხატველი ნებისმიერ სიტუაციაში. რაც შეიძლება ხახება, ჩემ ნომერს არის ნომერი 18 და არც მე უპირებ ამ ქალაქს დანგრევას და გაუმედურებას. კი ბატონო, დიდი მადლობა ყველა სტუდიაში მომზადებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, მადლობა ყველას, ვინც გვეხმარებოდა გადაცემის მომზადებისთვის, განსაკუთრებული მადლობა ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს USAID-ს და საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდს IFES. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი გადაცემა მომზადდა პროექტის საერთო ქალაქის მერი ფარგლებში, რომელსაც ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის USAID-ის და IFES-ის მხარდაჭერით ახორციელებს. ჩვენ სტუმრებს შეგახსენებთ ზუსტად იმ რიგითობით, რომ ელიც გადაცემის დაწყებამდე კენჭისყრით გამოვავლინეთ: გელა დემეტრაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, გიორგი კოპაძე, ქართული ოცნება, ნატალი სისვაძე, ბლოკი არასაპარლამენტო ოპოზიცია, გოჩა ათოშვილი, სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს გზა და ბატონი ზაზან ათენაძე, ნინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია. ახალციხის მერობის ხუთივე რეგისტრირებულ კანდიდატს უსმენთ ჩვენს ეთერში. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად ნახვამდის.